სულელას მოგესალმებით, სიმშვიდეს გამარჯვებას და ჯანმრთელობას გისურვებთ. ერთმა გამოაგზავნა მომესმინა მთხოვნით ჟუტური ბუდელისა და როგორი რა ზნეობაზე ლაპარაკობს. რამდენჯერ თქვი და ვიმეორებ, რომ დაყოფა მაქსიმცეში ბუდელების კარგება და ცუდით არასწორია. დოქტრინა არის სატანური. სატანა შეიძლება ემსახურებდეს კაი ადამიანებს, თავისუფლად შეიძლება და გითხარით, კომუნისტურ სივრცეში ძალიან ბევრი ზნეობრივი, მორალური, წმენისეული ტიპები იყვნენ და ისინი იყვნენ ძალიან გადურაკებული. და გითხარით, გელმანის პესები ამაზე აგებული. აზატ აბდულინიც ბაშკირი არის, მე-13 თავმჯდომარე. რომელი ერთი გითხრათ, აღარ ვიცი რა. დაყოფა ესე ახალგაზრდები რო წოდენ და აი მგდელი, აი ტიპი, დოქტრინა, ამგდელოება ღმერთმა გააუქმა. დოქტრინა, ეს მადიდებლობა არის სატანური და ამზადებს ქრისტეს უმზადებს ადგილს. მრევლს უმზადებს თუ მოახვალ ანტიქრისტს და გადააბარებს. აი გადააბარებს, როგორც აი ოპოზიცია მოსახლეობას უმზადებდა, სააკაშვილი აპირებდა, მოემზადებინა ევროპა ამერიკასთვის ეს ხალხი, ჯოგი, აბა პერსინგები, აბა ბუჩქებში ქერაობა, აბა თავისუფალი სექსი, რაჯანდაბად გინდა ისინი, ქორწინება და ასე. ამას ხო უმზადებდა და შეჩერდა ეგა. სეკულარულ იმაში ოპოზიცია ასე მოუმზადებს ნახირს ევროპა ამერიკას და მართლმადებლობაც უმზადებს მრევლს ანტიქრისტეს. დოქტრინა არის მიუღებელი და რითვერ გაიგეს ესა მე ვერ გავიგე. რათა მე ახლა კაი ადამიანი მე გეუნები რომ კაი და ცუდი ადამიანზე ვლაპარაკო? კაი და ცუდზე ვლაპარაკობ მე? რაშვაში არის კაი და ცუდი? დოქტრინა არის მეორებ სატანური სწავლება. დოქტრინა არის სწავლება. აი სწავლება, რაც ისწავლება ეგ ძირშივი არის სატანური. ვარყოფილია ძირშივე მაცხოვარი როგორც მხსნელი. მაგას რო ემსახურება ადამიანი და შენი ძახი კაი მამა ყავს, განა იმას ვიზახი რომ ეს კაცი ეთიკის დონეზე გადასაგდებია? მე თუმეტე ასეთი კაი ადამიანი რატო ემსახურება სატანას? და ნახეთ ქრისტემ რა გაკეთა. ეხლა მე ერთ რამესაც შემიძლია რა ხაზე გავუსვა. ჯვარზე გაკრული იესო ქრისტე რომელიც ცოდვილი ბუნება მოხსნა, მართლაც ე კარგი ადამიანებისთვის გაეკრა. კარგი პატიოსანი ადამიანი რო იწამებს გადარჩენილია, მოშორდება და ცუდი დარჩება სატანასთან. პავლე ხო კაი ადამიანი იყო. აი ნახეთ, იწამა იმან გამოხსნა და გამოიყვანა. ცუდები დატოვა იქა. ცუდი არ მიიღებს იესო ქრისტეს როგორც მხსნელს. ასე რომ, თუ კარგი ხარ, მithumetes იესო შენთვის გაიკრა ჯვარს. რეაგინ ამ ყიამყრალიმეებთან. რა სტატუსის შენარჩუნებისათვის, ძალოფლების შენარჩუნებისათვის, ფულის იოლად გაკეთებისთვის, სერცხვილი არ არის? მაგას არაჯობია, ზადი მე ნაგვეიყავი ქუჩა და დახვეტე ქრისტიანმა. როცა რწმენაზეა ლაპარაკი, მე ვერ მივიღებ. ღვთობის ინსტიტუტი იესო გააუქმა, პატრიარქობა, კათოლიკეები, ერობა, ესენი სულ ყველაფერი არის გააუქმებული. და აღარა ვარ დამოკიდებული ჯოგურ ორგანიზაციაზე, მე 60-ში გამიშვებენ თუ არა. მე აღარა ვარ დამოკიდებული მაგრამ მე ვარ ინდივიდუალურად იესო ქრისტეზე, რომელიც მაქვს წერილი მისი. აი ეს წერილი ჩემთვის არის დაწერილი, თქვენთვის და ყველასთვის. ღვთელი მინდა მე. და გინა კაი იყოს, გინა ცუდი. კაია თავისთვის არის კაი. ცუდია თავისთვის არის ცუდი. მე რა? პურსავჭამ მაგასთან თუ რა? სწავლებაში რო ხარ. ამიტომ ისარგებლებენ კაი მღვდლებითაც, რათა უფრო კარგად გააგიპნოტიზირონ ადამიანები, რომ აი ეს კაი მღვდელია. და ყოველთვის საბჭოთა კავშირში მიდიოდა წმენდა ცუდი პარტიის წევრების გამოყრის კარგის. მაინც ხო დაემხო? მაინც ხო დაემხო? იმიტომ რომ ძილშივე მიუღებელი იყო სწავლება, ეს არის ათეიზმი. თორე იქაც ეგ იყო, სუ აი წმენდის წლები, აიყო წმენდის წლები. წმენდა პარტიული ჩისტკა მიდიოდა. რო კორუფცია გამო კაი ტიპი. თავდაპირველად ყველა კაი ენთუზიაზმი მოდიოდნენ, გავიდოდა წლები და ემტროპიაება და ესენცები. ცუდები ხდებოდნენ. ასე რომ ის კაი მღვდელი თუ არის, ან ბრიყვი არის, ან კიდე ჯერ კიდე არ გათახსირებულა და მოვად რომ გათახსირებენ. და მე თუმეტეს გააღრიე ფართოდ თვალებით, ვერახე და შენ თუ კაი ხარ და ირგული ხარახურა ხალხია, როგორ ჩერდები მან? დოქტრინა არის საწამლავი. მართლმადიდებლური დოქტრინა არაქრისტიანული არის. ეს უნდა შეიცვალოს, რეფორმაცია მან რადიკალურად უნდა შეიცვალოს და თლიანად გადავიდეთ ქართული მოსახლეობა ბიბლიურ სწავლებაზე, რომელიც უფრო აგვაშენებს და უფრო გაგვალამაზებს. და დანარჩენი ღმერთმაიცეს. ეს რელიგია უნდა დაინგრას. არ გვინდა რა ამას უკან ეკონომიკა დგას, ფინანსებია, ისედაც გაღატაკებული ქვეყანა ვარ და არ გვინდა რა ამ რელიგიამ კიდე ზედმეტად დაგვაწვეს ეს რელიგიური ღალა აღარ გვინდა. აღარ გვინდა რა რელიგიური გადასახადები. გადასახადები არ არის, აი ეს გააკეთე, ის გააკეთე, სანთელიანთე, ეს გადასახადებია. არ გვინდა რა ეს ტაძრებისთვის ფულის შეგროვება, რაჯანდაბად გვინდა. იერუსალიმში არ არის ტაძარი. თუ არ გამოფხიზდებით, აგერ მე და აგერ თქვენ. გააგრძელონ ეგრე, ჩვენ არა ვართ 300 მილიონი. დემონოკრატია. მე ეს რელიგია. ეს რელიგია იქნება, რომ ამასაც შეუტევს ეს დემონოკრატია, რომ მიდის ამერიკული. ამას ლიბერალურად აქცევს. კაი ადამიანებს შეყრის მან და პიჟონ-პიჟონ ტიპებს და უფრო მაგრა გამოათაყვანებს მოსახლეობას. იმიტომ რომ რა ყიღა გინდათ ესა გაბატონო. ამერიკელები კი არ მიაწვევიან მართლმადიდებლობას. მაგენი მოახდენენ
უფრო მაღალ დონეზე სატანურ რეფორმებს გაატარებენ. მოგატყუებენ ისე, რომ კაი ტიპები არიან, კარგათაც ჩაიცმევენ, რაც გინდა გააკეთებენ. როგორც აქ არის აქა? აქ არ არის დასავლეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ტაძრები, რომელიც უფრო ყველაფრის უფლებას გაძლევს მრევლს, ჰომოსექსუალისტებიც დადიან, გენდერებიც და სულ ყველა, ტრანსექსუალებიც. სავსეა მაგათი ეკლესია რო იცოდეთ, ქალი პასტორი ლესბოსელი და კაცი პასტორი ჰომოსექსუალისტი. აი ესე იქნება მართლმადებლობაც. თუ არ არის უკვე, თუ არ გინდა ამის გადაგდება, მაშინ ასეთი რადიკალურ ერთიმას ვერ დავტოვებ. აი ამას ნელ-ნელა გადააწყობენ და ხო არის მაგისი უკვე ისინი გამოჩთა, აი კაი მღდელი, იქ ლიბერალი, აი კაი მამაო, იქ გიგიგნაზეს ბოდვები, კეკელია კიკინები, თან ესეთი ნაშაბიჭირვარი, ნაშოჭკები და გაივსება მართლმადებლობა. თუ ქრისტიანი ხარ, ქრისტე უნდა გინოდეს, ნაშამღდელები მინდა მე? ბუნებრივია, მატერიალისტი ადამიანისთვის და დარვინისტვისთვის დავება, რომ ადამიანს აქ აქვს, არც გამიკვირდება, რომ სათავეში მოვა და ფულის კეთების გარდა სხვა რამ უნდა ქონდეს. და ესე გაერთობა მაგ საკითხებით მეტი რა შეიძლება. ჩვენ ამის შემოწმება არ გვჭირდება, არც ვაპირებთ იმთავითვე. ღვთის მოშიში რო არის ადამიანი, მისი საფიქრალი არის, როგორ მოიპოვოს სიმდიდე, როცა რა გარკვეულ ადგილს დაიჭერს. და ახლა როცა სათავეში ხარ და გარკვეული ჯგუფი გაქვს, მიიხედა, მოიხედა და საქართველოს რა შესაძლებლობაც აქვს ქვეყანას, იქიდან ყველაფერს მიიტაცებ. ახლა მაგას არ უნდა ბრძენთახმობანი და არც ესეთი ბრიყვები ვარ თქვათ, რომ სააკაშვილი ახლა ის იყო რა, შარვა ჩახთილი წავიდა, ან კიდე ბიძინა არის, კიდე დიდი ქველმოქმედი. ახლა ეს ჯოგისთვის არის და აპრიორი შემეძლეა თქვა ყოველგვარი შემოწმების გარეშე, რომ ესენი ამისთვის არიან, აბა ცხოვრება რა არის. სამხედველობა განაპირობებს ცხოვრებას და ახლა მატერიალისტია კაცი და მატერიალისტმა ფული არ მოაგროვოს, მაშინ ის რა მატერიალისტია? თვითმოშიში არა ხარ, არა შიში რო არა გაგახ მერთის საზოგადოება შეგაშინეს, როცა პრეზიდენტი ხარ, პირიქით იქით აშინებს საზოგადოებას და წაართმევ და მიიტაცებ. ახლა ისტორია სავსე მაგ მაგალითად კი არა, ღვთისმოსავი ხალხი იყვნენ უკვე მატერიაში გადავარდნილი სოლომონი კაი მაგალითია ბიბლიიდან. ისევე როგორც არ მჭიდება მღვდლის შემოწმება ქრისტიანია თუ არა, რაში მჭიდება მისი პატიოსანი? მღვდელი ხარ მაგ ქვეყანაში, ესე იგი გადასაგდები ხარ რა. ეს აპრიორია ჩემთვის. ამაც არ მჭიდება, არც ბანაკების შემოწმება მჭიდება, არც ბერად შესწავლა მჭიდება და არც მაგათთან ცხოვრება აპრიორი ვიცი, რომ ესენი სატანას ემსახურებიან და პირველი რასაც გააკეთებენ, როგორ მიიტაცო და მოიხვეჭო ის რაღაც გარკვეული ის და როგორ მოატყუო ხალხის განძი რა. აბა ისე მატერიალისტმა რა უნდა გააკეთოს? ამიხსენეთ, აი მატერიალისტმა რა უნდა გააკეთოს? კაც რომელსაც წმენაა გარდაცვლის მერე აქ გაქრობის, აი რა უნდა გააკეთოთ, როცა თანამდებობა გაქვთ რა, ისე გარდაიცვლებით, გაქრებით და აქ პატიოსან ცხოვრებას თქვენი რა აზრი აქვს? ამიტომ სოფხედულობა განაპირობებს ადამიანის მორალს, ეთიკას და ყველას. მითხარით რა სოფხედულობა გა და გეტყვით რა მორალის დამცველი ხარ და მეთომეტეს ახლა საპრეზიდენტმა რა უნდა გააკეთოს? ახლა აი ივანიშვილი ახლა გამიკვირდება, რომ თქოს არაფერი არ აქვს რა, ესეთ რა სოკრატე არის თუ რა? სოკრატეს არ ქონდა არაფერი, იმიტომ კი რომ უტვინო იყო. ართული და საჭიროთ ამისა ქონდა აუცილებელი. შეიძლება ამისთვის ცოლე ჭიჭყინებოდა, მაგრამ ის ვერ გაცვლიდა იმ იდეებს. არც პლატონი გამოირჩეოდა სიმდიდრით. პირიქით, მონათა ბაზარში გაყიდეს. ცნობილია ეს სამარცხვინო საქციელი. ასეთი მხოლოდ ისეთ ადამიანებს ახასიათებს, რომლებიც ცოტა მამაღლებული აზრებით არიან, ვიდრე ესე მიწერი დამიწებული ხალხი და ეს ხალხი დაუთავებელი ბოღმები რო აქვთ. ახლა ოპოზიციასაც დორბლები რომ მოძლის, რატო უნდა თიქ შესვლა? მეტი გაქანება გექნება მომხვეჭელობისა და რაც დაბალი პოსტი გაქვს, ნაკლებია, შეზღუდულია მოკლედ შენი ისა. როგორც მაგალითად სად ბიზნესის ვთქვათ გამგებელი და სად დაქირავებული დამლაგებელი გაერთიანება კორპორაციაში, რომელშიდაც ეს მუშაობს. ის არის მოჭრელ ხელფაზე რა, საათში $7. დოლარებზე რო ვიანგარიშო, გინდა არ გინდა ეს უნდა იკმაყოფილო და დანარჩენები. ამიტომ რაც ზემოთ ადის ადამიანი, მოთხოვნილება იზრდება და შესაბამისად ხელები გახსნილი გაქვს. რომელ იდეებზეა ლაპარაკი და რა საქართველოს სიყვარულზე? რატომ ბრიყვები კი არა ვარ? ეს მოტყუდეს მად რომანტიკოსი ბრიყვები ხო, რომ შიოლაშვილი წმინდანი არის და ხო არის მოტყუებული მოსახლეობა, რომ შიოლაშვილი არის წმინდანი? მოტყუდნე რა პრობლემა? ჩემთვის შიოლაშვილი უწმინდური კაცი იქნება, ბოლომდე დარჩება მომხვეჭელი, მაიმუნი, კორუფცია, ნათესავებით გააფსო ეკლესია და ჩაწყობები მიდიოდა, მაღაზია იყო დამოკიდებული, ვინსა დაენიშნა და ბინავის მიეცა ჯერ კიდე 70-იან წლებში. ვერაქემაშვილები და ისინი უშუალოდ შიოლაშვილის მითითებით აძლევდნენ ბინებს. რა ახლა ინტერგანები ხომ არა ვარ და ვდიოთ ახლა და ვიღოთ ესენი. ეს ჟურნალისტი ინტერგანებს საინტერესებს, მაშინ გონიერი კაცი კი აღარ ახარ, ხარ რაღაცა ისა რა. აპრიორი სამხედროებიდან ვიცით, რომ ესე უნდა იყოს. აქედან არც ავარდ გაბრაზებული წაგლეჯა წატყავება რო არის ახლა სახელმწიფო დონეზე რეკეტი ახლა რომ მოვიდა კაცი ახლა შარვა ჩახტელი ხო არ იქნება? ვისაც ჰქონდა წაართმევდა და ან კიდე წილებში ჩაუჯდებოდა. ეს ადადან და ბაბადან ესე არის და
სახელმწიფო, გამართული სახელმწიფო, ამერიკა და ასე არ არის, ყაჩაღი არ არის, როცა ტაქსაციებს გართმევს, ბონუსებს გართმევს, წილშიგიზის, აბა რა ჯანდაბა არის ეგ? ეე ასევე მოწესრიგებულ ქვეყანაში ხალხის გამტყავებელი არის ის კანონიერის თავრობა. Და მასეთ ქვეყანაში არის ერთი კაცის ის არის და ან ჯგუფის მართვა და ისინი გადანაწილებული აქვს თქონა, დანარჩენებს გადაყრილია და იყავი თავისუფალი და აგრეთვე ტელევიზია და იმედებში და ოცნებებში შეტენა ხალხი და პარტიაც ოცნება აქვს რა, მოსახლეობის ოცნება სწორედ განდიდრებაა და ოცნებით უნდა იყო ცხოვრობდე და როდესღაც განდიდები. შემთთვის არაფერი არ არის უცხო და გასაოცარი, მე ის მიყვრის რომ მანდ იყოს პატიოსანი ადამიანი თან სახელმწიფო სათავეში. პატიოსანი ადამიანი თუ იქნება, იქნება სოფელში გლეხი, რომელსაც არ აქვს მოპოვების არ, იმიტომ არის პატიოსანი რომ ვერ გაქანდა. სამდოლებაშიც თუ პატიოსანია ტიპი, გაქანება არ აქვს, მისასვლელი არ აქვს და იქნება პატიოსანი, მაგრამ ეგ იგივეა, სკოლის მასწავლებელი ხელფაზე როზისა იძახოს პატიოსანი ვარ. გააქვს მისაწვდომი, მე რო ფული გააკეთო. და ვისაც დაეწყო მისაწვდომები, ყველამ ფულები აკეთა. ზოგს სახში ამეცადენებს და ბავშვებს და იქიდან ართმევდა ფულს, გადაგზავნ გადა იყო ხო ესეთი რაღაცები იყო. ასე რომ გააკ გაქანება, მაგრამ ფულს გააკეთებ. არა გაკ გაქანება, პატიოსანი ხარ. და ტვინს გვილაყებს შენი პატიოსნებით. ამიტომ ჩემთვის მიუღებელია ცნება პატიოსნება თუ ღმერთთან არ ახალ. გადასარეი, აი მღვდელი და პატიოსანი. ამას ხვანაა მე ესეთი ეტყოდი, უტრაკო მღვდელი ხარ, ფულს ვერ აკეთებ. ესე ეტყოდა ქართველი. აი ეს უფრო მაგარი ტიპია ფულს აკეთებს. შენი ის ვიზრატონ დახლა და ცოლის თვალშიდაც იქნები ბოთე. რო სხვები ფულს აკეთებინ და აი როგორც აი ეს რო იყო იმ ფილმში ქემორე ხელის მომწერში რა ცოლი რო ეუნება რა არის ემსახურები და ბინა არ გვაქვს ტელეფონი არ გვაქვს გარაფელი რა არის სხვები კიდე აკეთებენ. ესე იგი მაგარი იდეინი თუ ხარ ეს ფაქტურად ძიშთან ასოცირდება ასეთი პიროვნება. რა იდეები ირგული ნაგავში ბზიბარ და შენ პატიოსნება ხა? ესე იგი შეიძლება 20 კაცი ყაჩაღი იყოს და შენ 21 იქ იმ ყაჩაღებში პატიოსანი იყო. შევარცხვინე შენი პატიოსნება, ვერ გააპატიოსნე 20 კაცი. და თუ ერთი მღვდელი მაინც არის პატიოსანი, რატო არა პატიოსნებს სხვა მღვდელებს? თუ არ დატოვე და წამოდი რა. კაცი მაინც იყავ. იმიტომ რომ სოფხედულობა არა აქვს მაგას ქრისტიანული. და მატერიალური სოფხედულობა რო გაქვს ამაზე ხარ შეკაიფებული, რო პატიოსანი ხარ. ძალიან ბევრს შეკაიფებულია რო პატიოსანია. არ გვინდა რა აი საერთოდ მოველიდოთ ადამიანს, რომელიც გეუბნება პატიოსანი ვარ. ყველაზე საშიში აიყარი. წამიკარი აქ იმაზე რა აი პატიოსანი ვარ პატიოსანი. რა ხარ კი? ხარ პატიოსანი? პატიოსანი ოჯახში გაიზარდა სააკაშვილი. ხო, როგორც კი საშუალება მიეცა მაგას, დაიწყო ფულის კეთება, ფშვიტინი, დროსტარება, რაც ვიცით, რაც არის, რაც ოფიციალურად არის და ხლა რა თმე და ორი კოსტუმი მაგ რას მაწოდებენ თავს, ან გაბუნია თუ ის რას მაწოდებს თავს კიდე ის ნიკა გვარამია. რო არაფერი არ აქვს, ნაკირევებში ცხოვრობს. ასე შეგვაცოდა 82-ამ თავი ნაკირევებში ცხოვრობს. ესე იგი ტრაკია რა, გაკ ფული აკეთო და მუწაიღე ტვინი რა. ესე იგი თუ შენ ღმერთთან ხარ ამ საჩხეში რა გინდა? ან რამე გააკეთე და ასწავლე ხალხს, ამღვდლები გააკოთუჩობილა, გახადე, ან კიდე იცი რა არის, ფული მაინც გააკეთე, კაცი მაინც იქნები რა. ამიტომ პატიოსანის ცნება ჩემთვის არის ცოტა ღიმილის მონგრელი. უნდა გავარკვი ეგ. საბჭოთა კავშირში ხო ტვინი მქონდა აღებული ამ პატიოსანი კომუნისტებისაგან, იცი? პატიოსანი ხო ხარ, ცუდად რატო? შეიძლება პატიოსანი იყო და ცუდად იყო რა და გაწუხებდა სხვა ფულს აკეთებს. რაღია შენ ხო არკვარავს? შენ ხელფასი გაკმაყოფილებს? პატიოსანი ხარ? დატკები რა. არა, იმიტომ რომ ვერ ქურდობს ის. შანსი არ აქვს, აი მისასვლელები არ აქვს, ცდუნება ჯერ არ მოვიდა. ამიტომ აღელვებს და აგიჟებს მისი პატიოსნება. და ამით ერთადერთი ტრაბახობს, აი მე ესე ვარ, ყველა ესე, აა რას ლაპარაკობ? საბჭოთა კავშირში პატიოსანი იყო წინწკლებში, ვინც ფულს აკეთებდა და ოჯახში რაღაცა შექონდა. და ეგრეთ წოდებული ისინი უწოდებენ პატიოსანს, ის აღიქმოდა როგორც რაღაცა არაფრის მაქნისი რა და ნუ წაიღე ტვინი. ეს უნდა ვაღიერო და არ გვინდა რა მანდი ვიღაცების ისა ინტრიგანი ხო არა ვარ და დაავიწყოთ ან როგორ შეიძლება და პოზზე იყო და არაფერი არ ქონდეს. ესე იგი დებილი ხარ რა, თან ათეისტი. როგორ შეიძლება იცი მღვდელი ფულს არ აკეთებდეს? ახლა ეგ წარმოუდგენელია რა. გააკ გასაკეთებელი გააკეთე, თუ არა გაკ პატიოსანი ხარ. ბერმა რა უნდა გააკეთო? ბერი არაფერს არ აკეთებს, არის მონა. ბერი არაფერს არ აკეთებს, მაგრამ ვინც აგის უფროსია ის იმაზე ის გამხმარჭაძე? რას გვატყუებენ აქ? აი პატიოსნები არიან და ბერები პა, მე ბერზთან არა მაქვს ლაპარაკი. ის გაუბედურებული წავიდა, გაიქცა სახლიდან, შეეტენა იმას და მათხოვრად აჭმევენ საჭმეს. მოსაპარი არ არის რა მოიპაროს. ჯერ ადამიანი რო შემომოწმო პატიოსანი თუ არ უნდა გამოვცადოთ ცთუნებაში, მიცეთ აბა ჩავსვათ ისეთ მაღაზიაში, არავინ არ იყოს იქ, არც ვიდეო არაფერი, თუ მოიპარავს რამეს და დავარწმუნოთ რომ არ დაგიჭერთ არაფერი. აი მოთხოვნილებაში ქურდობა რა აქ ადამიანს.
ხოლოდ მივცეთ დავარწმუნოთ, რომ ამ მოპარვის შედეგად მე არ დაგიჭერ. აი როგორც კი გაიწევს, ესე აქ აუცილებლად წაიღებს. რაც უნდა მაგას ლაპარაკი, დააპატიოსნებაზე გვიდებენ თავს და ისინი რომ გამოდიან ბურჯანაძეები და ისინი. ვინ როგორია, ეცი როგორ არის, ნაკლებად კორუმპირებული აკრიტიკებს მეტად კორუმპირებულს. ეგ არის, მეტი კი არაფერი არ არის. ბურჯანაძე ახლა სუბტაიმით მოვიდა, კაპიკებზე ცხოვრ, უფრო შორს გავალ. შეიძლება საქართველოსი დეპუტატის ხელფასი 5000 ლარია, მაღაზე ცხოვრება. შეიძლება? აი ესე როგორ ცხოვრობენ. წესი თქვესია, რომ რაც ხელფასი გაქვს, იმით უნდა იცხოვრო. ეს პოლიტიკოსია, მასშტაბებელია ყველა. ესე იგი, დეპუტატს კიდე ხელფასი რო აქვს, გახანება რა აქვს. და სხვას ხელფასი რო აქვს, გახანება რა აქვს. ამიტომ არის ეს პატიოსანი. მიეცი გახანებაში და ნახავ შეინარჩუნებს ხელფასზე ცხოვრებას. და დეპუტატი, საქართველოს დეპუტატი 5000 ლარი ცხოვრობს. 5000 ლარს რაში ხარჯავს? ბენზინში, მანქანის მოვლა, მოსამსახურე რო ყავს, ეს რა არის ამ ხსენით? სახლი 5000 ლარით აშენა? ასე რომ არის კი შეუძლია ვინმე თქვას, რომ მე პატიოსანი და ამიტომ მათი განსაზღვრონ, რას ეძახიან პატიოსნებას. გაგვისაზღვრონ რა, რა არის პატიოსნება? ესე იგი გამოდის, რომ ქრისტე გვატყუებდა, ხო? ადამიანის დახასიათებაში. რანაირად შეიძლება იყოს, აი 13000 ლარი არის პრეზიდენტის ხელფასი. აი ეს გადასარევია. ამიტომ ხო ეგ რა არის? ისთვის არის ხელფასი. ხელფასი იმიტომ აგაქვს, რომ სულ მაგით უნდა იცხოვრო. არაფერი მაგის გარეთ. და აქ აღარ არის საჭირო ის ქველმოქმედება, ფონდი რა, ეგ ყველაფერი არის, ეგ ხო იცი ტყუილია. მაშინ ხელფასი რა გინდა? ხელფასის მნიშვნელობა რა არის? და მე რადომ აიძულებ ხელფასზე ცხოვრებას? არ მოვიპარო არაფერი და მკაცრი კანონებია. თან კიდე მოსაპარი არაფერი არ მაქვს, ხო? დაიქირავე მარკეტში კაცი 200 ლარად, მოსაპარი არაფერი არ აქვს, აკონტროლებ ყველანაირად. ხო? ხო იცი კონტროლია. აი ის თუ 200 ლარად ცხოვრობს და არაფერი არ აქვს. ძლივს გააქვს თავი. მაინტერესებს შენ 5000 ლარად როგორ ცხოვრობ და ასეთ სასახლე 500 ლარად როგორ შეიძლება? მანქანა, ბენზინი, სულ ყველაფერი ეს მუქთაგან. სახელმწიფო ხარჯები ქვია ამას. ესე იგი ჩვენ გვართმევ. და 5000 ლარი რისთვის ხარ? აი ხელფასი რატო აქვს დეპუტატს? თუ არ ცხოვრობს ამ ხელფასით. ხელფასი რატო აქვს? ისე იყოს რა, მოუხსნათ ეგ და ისე იყოს სახელმწიფო სანამ ჩინოვნიკია, ყველაფერი ქონდა სახელმწიფოსი. როგორც კი დაანებებს თავს დამთავრდა. იმას შეუწყდებას ყველაფერი ეს. აი ხელფასი რა თუნდაც. გამიხსენეთ და მე რომ მუშაობდა ის პენსია გავატანოთ. და ხა გადახედავთ ყველა დეპუტატს სასახლე უდგას. მანქანები ცოლს, შვილს, ყველა დეპუტატის შვილს საზღვარგარეთ სწავლობს და 5000 ლარად შვილს როგორ ასწავლის შენ? ძვირადღირებულ უნივერსიტეტებში სადმე იაფი სწავლა, სადა რა ვიცი მე მგონი აღარსა და აღარ არის. სწავლა რაღაცა ისე 100 დოლარიანი. მინიმუმ გადასახადი 10000 დოლარი არის ერთი წელს. და ამ ფულს საიდან იღებენ ეგ? ლონდონში რო ასწავლიდა ბურჯანაძე თავისშვილებს, ხელფასით იყო, მისი ხელფასი რა იყო? 4500 ლარი იყო რეგრო სააკაშვილის დროს. 3000 იყო. აი 3000 ლარი ჩვილები შეიძლება ლონდონში ძვირადღირებულ იმაში ასწავლო ანზორიკო ბიწაძეს? აი ამაზე ხო ყველა დუმს. ასე რომ კორუფციაშია მთელი საქართველო. გარდა იმ პატიოსნები საქართველოში არის ღატაკები. და ამიტომ დავახვე. როგორ შეიძლება პატიოსანი იყოს ადამიანი, მარქსისტი, მატერიალისტი, ათეისტი და უღმერთო? ეს არაფერი არ აქვს და დაირქვი პატიოსანი. და აქ მოსაპარი, საშუალება გაქვს ფული რომ გააკეთოს? არაკეთებ? ამიხსენი რატო? ან შიშით არაკეთებ, ან მართლა იდეინი ხარ. ხო და იდეინი ხარ, შენ შემოგევლოს ჩემთან. პლატონი და სოკრატე თუ ხარ, გასაგებია. კამათი გამორიცხულია. მაგრამ თუ შიში არაკეთებ ამას, მაშინ შენ პატიოსანი არ ხარ. სოკრატეს არ ეშინოდა და პლატონს. ის იდეიდან გამომდინარე ამის სურვილი არ ჰქონდა. სულ სხვა არის, ხო? სურვილი არ მაქვს. ვიდრე სურვილი მაქვს, მაგრამ მეშინია ამის განხორციელება და გარდავქმნეს და სუბლიმაციაში გავედი და პატიოსანით მოვირგე და ამით ფსიქოლოგიურად შევინარჩუნე. და ფსიქიკა ხო პატიოსანია და შევკაიფთი ჩემს პატიოსნებაზე. იცით რამდენი იყო შეკაიფებული პატიოსნებაზე? ხო, ამაზე ბევრი მეკამათებოდნენ საბჭოთა კავშირის დროს, იგივე დედა, мама პატიოსანია და მეუთხარი, დედა ჩემსაც მეუთხარი, შენ პატიოსანი კი არა, შიშარა ხარ მეთქი რა. მინდოდა რომ მიმეყვანა ღმერთამდე და იმითონ. თუ ათეისტი, კომუნისტი და როგორ ახარ ახლა პატიოსანი აგამაგიჟო. ეუნები დედა, შენ გეშინია. იმას არ ეშინია, აი სხვას. ის უფრო ძალიან ისეთია, აკეთებს ფულს და სხვასაც აჭემებს და იცის რისკია, იცის რომ შეიძლება დაიჭირონ, მაგრამ სანამ დაიჭირენ ისეთ ხალხს აჭმევს, რომ არ დაიჭირონ. აკეთებს ფულს, შენს ჭამე, მეც მაჭამე და შენი პატიოსნებით უფრო აღიზიანებ ხალხს, რომ თანამდებობა გიჭირავს და ფულს ვერ აკეთებ. ესე გაცთენ ადგილს მეთქი.
პირადად საუბარში დედასთან ეს მითქვია. ასევე мама ჩემიც მეუბნებოდა რომ გავყვებოდი. მოიცა შენ აბა რომელია თქვენში პატიოსანი გამოვიდეს კითხები მაქვს მეთქი მეური. როგორ არ ვევასებოდი იცი არავის მის მოწონს ადამიანი როცა ქექვას იწყებს შენს ფსიქიკაში შენ სიმაში თუნცაღა მე კი არ ვაგინებდი მე მინდოდა დამერწმუნებინა ეგენი რომ ნუ მეუნები რომ პატიოსანი მე ხო შენ არ გეჩხუბები მე ხომ არ გეუნები რატო ხარ მამაძაღლი და გოთვერანი იყავ მე ნუ შემაწუხებ თავს იმით რომ კაი ტიპი ხარ პატიოსანი ხარ ხო გვაწუხებდნენ და წარა მაგრამ ამით ტრაბახობდა мама ჩემიც დედა ჩემიც ესენი ყველა შიშრები შიშრობას რომ პატიოსანმაც დაარქმევ. ეგ სწორია. როგორ დაგიჯერ, ხოლმე გაკმაყოფილებს ასმანეთად ცხოვრებ. მაგას დამაჯერე? ვერა რა, ვერ იმაშვები რა, ვერ ცხოვრობ, ნუ ვერ სწორდები რა იმ სტანდარტებზე ხალხი რო ცხოვრობს. საბჭოთა კავშირში ყველა იყო ჩაფლული კორუფციაში, მაგრამ ისე შეიფუთა ეს, რომ არავინ ართული და იმას, მაგალითად ართული და სკოლის დირექტორი მაიმუნობაში იმას რომ ადესტატებს ყიდიდა. ამას კი ართული და. მასწავლებელიც ართული და როვეუნები 200 მანეთად როგორ ცხოვრობ? აი მაგა მაგარა მაგით იყიდე. შენ უნდა იცხოვრო მოჭრილ ხელფასზე. მაგის გარდა რასაკეთებ მეთქი? ბავშვებს ამზადებ, მე ექსტორია. მასწავლებელი შეიძლება ბავშვებს ამზადებდეს. და 500 მანეთს ართმევ თვითონ ბავშვის მომზადება იყო 500 მანეთი და ყოველ დღე 25 ბავშვი დაუდიოდ იმასწავლებელს. სკოლაში ხო ხონდა 100 მანეთი, 120 მანეთი თუ 180 და სასახლე რო დადგა. და ეგეც პატიოსანმაზე ამიყვირდა. მე უთხარი, არა ხარ პატიოსანი. როგორ არა ვარო? ხელფასზე ცხოვრობ მეთქი. არა, ბავშვს ვატყავებ 500 მანეთად. ეს ისე მომზადე რა. მომზადე, არ შეიძლება უფასო თუ მომზადო და იცხოვრე ხელფასზე. აი ამას პედაგოგი კი ართულიდა რომ იქ სახში პარალელზე ამზადებდა ბავშვს და სახელმწიფო ართხოვდა არც ტაქსესეც და არაფერს. ეს სწორია. ასე რომ ვინმე ცხოვრობდა ხელფასზე? აი ახლა თუ ცხოვრობს ვინმე მათ ხელფასზე? დეპუტატი ცხოვრობს ხელფასზე? აი აქ დასავლეთში მეტნაკლებად ხელფასზე მართლა ცხოვრობს. დეპუტატი აქ ხელფასზე ცხოვრობს, იმიტომ რომ დეპუტატის ხელფასზე აქ არის 160,000 წელიწადში დოლარი. და ეს თუ არ გეყოფა დებილი ხარ რა. თან ლგოტები. აქ ესენი ცხოვრობენ. ისეა შეკრული კამადა. მხოლოდ ბიზნესმენები არიან, რომ ბიზნესი ყარამია, წარმოებას აკეთებს, ყიდი და ყარამია. მე ვლაპარაკობ პოლიტიკოსები. მერე და მერე გავიდა მოდაში პოლიტიკოსებს ოჯახებიდან ბიზნესმენები თვითონაც. მერე და მე აი ახლა ხდება ეგ. თორემ თავდაპირველად და ძალიან ბევრი ეხლაც დეპუტატი ხელფასზე ცხოვრობს. და ვალები აქვს ბანკიდან სესხები, იმიტომ რომ გაიცემა ამაზე სესხები და იხდის და იხდის. პენსიაც მაღალი აქვს და ყოფნით ამათეთ. იმიტომ რომ აგარი კონტროლია. ვერ გააკეთებ ფულს. ამიტომ არის მაღალი ხელფასი. აი დეპუტატს აქვს წელიწადში სუფთა დარჩება 160,000 დოლარი და დემონელი მერკებით ახლა ეს ნორმალური ცხოვრება შესაძლებელია, ვიდრე მაგალითად წელიწადში 35,000 ან 40,000 რო აქვს. ის ძლებს გააკეთ თავი. აქ ლაპარაკობ მე. საათში 14 დოლარი რო არის. და ის მაღალ იერარქია და ესე არის ხელფასი ესეა დანაწილებული. ამიტომ რო იწვალებ და გახვალდა დეპუტატად იქნები შენ. შენ ხელფასზე იცხოვრებ. ასევე ვისაც წლიური შემოსავალი აქვს 40,000, ისეც ხელფასზე ცხოვრობს. აქ არავინ არ იპარავს. აი აქ კანადაში ყველა ხელფასზე ცხოვრობს. აი მე ვისაც და ბევრს ვიცნობ ჩემნიანებს. სულ ყველა ხელფასზე ცხოვრობს. იმიტომ კი არა რომ გვინდა ხელფასზე ცხოვრება. არ ყოფნის, მაგრამ ხელფასზე ცხოვრობს ყველა. საქართველოში ცხოვრობ და ვინმე ხელფასზე. აქ მასშტაბებელი ხელფასზე ცხოვრობს. არ არსებობს ამზადებდეს სახში ბავშვებს ჩუმად. ესეთ რამე არ არსებობს. როცა იქნება გასკდებოდა დედას უტირებენ. როგორ შენ ფულს აკეთებ და წილს არ მაძლევ? ლიცენზია გააკეთე და ახსენი თუ კიდე სახში. ხოლოდ გაატარე ლიცენზიაში და შემოსავლის გარკვეული პროცენტი გადაიხად. ამის ნებას გაძლევენ. და უკვე წვალობ. წილში გიზი, რაც მეტ ფულს აკეთებ ოფიციალურად, უფრო მეტია გადასახადი. წელში გიზის რეკეტ. საქართველოსში დეპუტატი ცხოვრობს მათ ხელფასზე? 5000 ლარზე შეიძლება დეპუტატმა იცხოვროს რა ამხელა მოთხოვნა და მათი შვილები საზღარგარეთ მაგარ აცვიათ. ოპოზიციონერული მე ნიკამელია. ის კურთკა იცით რა ღირს რო ეცვა? აი მას ვიყიდულობს მამამისი? დედამისი? მაინტერესებს რაღაცო რა. ხელფასი რა აქ მაგას? ოპოზიციონერია ხო ქუჩაშია. ხელფასი აქ ახლა მაგას? რითს უნთქავს აი ხალხი? აი ნათელაშვილი რითს უნთქავს? რატო არ სვამენ ამას კითხოს? ბურჯანაძე რითის უთქავს? მაინტერესებს. აი ყოველწლიური რა აქ შემოსავალი, ყოველთვიური და როგორ ანაწილებს მაგას? ამაზე ხო ლაპარაკი ზედმეტია. ასე რომ თლიანად კორუფციაშია ქვეყანა და რომელ პატიოსნებაზეა ლაპარაკი და მღვდელი კაცო არ გამაგიჟოთ ახლა რა გიგანაძე. გითხრას ხელფასი საიდან აქვს, როგორ აქვს, რანაირად და ამ ხელფასით როგორ ცხოვრობს? ამიხსენი რა. თუ სხვა გაცხოვრებს ეგეც პასუხი არ არის პრობლემა. ესე იგი სხვა მაცხოვრებს. გასაგებია. ესეც პასუხია, ვერ გაგაკრიტიკებ. სხვა რო გაფინანსებს ეს სხვა რაღაცა არის. მე ვლაპარაკობ ახლა დეპუტატი
გავიდა 5000 ლარი აქვს მოჭრილი თვიდან თვემდე. და ხედავთ რომ სასახლე დაიდგა. ბავშვები უცხოეთში ყავს და იქ ლარებით არავინ არ სწავლობს. აი ამ ფულს ეგ საიდან იღებს? აი ამიტომ აქ წავალთ უკვე და ასე რომ პატიოსანი არავინ არ არის. და თუ პატიოსანი არავინ არ არის, ნაკურთხი როგორ იქნება ღმერთიდან ქვეყანა? შეიძლება ტოტალურად ქვეყანა იყოს ბინძური და ის დიდხანს იყოს ის კარგად ჯანსაღად გამართული ქვეყანა. ესეთ რამე არ არსებობს. და ვერ დამაჯერებს ვერან, რომ ესე ქვეყანა დიდხანს გაძლევს. რატომ მოვიდა აქამდე ამერიკა, იცით? 200 წელი ამერიკა რომ მოვიდა, ის მკაცრად კანონს იცავენ. დღესაც ამერიკის სკოლაში მასწავლებელი ხელფასეზეს. მაგრამ რო გაიზარდა ცხოვრების მოთხოვნილება და აღარ გაზარდე რა ხელფასი მასწავლებლებისა. ცხოვრება გააძვირე, საგნები გააძვირე და ჩემი ხელფასი არის შემოსავალი 60000, ხო? მასწავლებლის. ადგა და ნახე მე რა გააკეთა, ხო? ამაზე ფილმიც გადაიღეს, ხო? თელი სიმძიმით. Breaking Bad. აი ესეთი სერიალია გადაღებული. მასწავლებელია სკოლის. იცი რა ხელა სინამდვილეა, ხო და ხალხი ხო ფილმებს როგორ უყურებენ გასართობად მე არ ვიცი. და გვაფიქრებს რა ეგა? არავის არ უნდა ნორმალურ ღვთისმიან ადამიანს იყოს უპატიოსნო. ეს ცხოვრება არ არის სწორი, არ მოიპარო წერია. აი ამცნებას არ არღვევენ სოფლიოში. არის ქვეყანა რომელიც ამცნებას არ არღვევს. საქართველო არ მოიპაროს, ცნებას არ არღვევს. მოპარვა რა გონია, ჯიბეში რო ხე შეუწყო ფეს არის მოპარვა? და მოპარვა ის არ არის 5000 ლარზე რო ცხოვრობ. გამოწერილი გაქვს და შენ სახლი გაქვს მილიონიანი. ეს მოპარვა არ არის? ჩუქეს ბიძინა თუ ვიღაცა მის სამედიცინო იმას მილიონიანი სახლი ვაკეში თუ სადღაც რომ მიაწვნენ აჩუქეს. რა ისვის გაჩუქეს? ხო მე რომ აფინანსებდეს ყაჩაღი არ გამოდიოდა მე კაი ადამიანი. იმიტომ რომ მე ხო არ ქურდობ. მაგრამ რომ აფინანსებს ვიგინდარა და ის რომ აფინანსებს რაღაცაში ხო უნდა გამომიყენოს ერთ ჩვენიერ დღეს. ხო უნდა შევაქო. ესე იგი მეც არ გამოდიოდა კაი ადამიანი. ამიტომ ბიძინა ვისაც აფინანსებს და პოეტები არიან ასეთი და ისეთი არანაირად არ ჩაითვლები პატიოსანი, როცა შენ მოქრთამული ხარ. ფულით ვერ ბოკა გაქვს გაკეთებული. რანაირად ხარ პატიოსანი? და გააფართოვეთ ახლა ეს, გააფართოვეთ და მივალთ თეოლოგიურად. და იქ არის თუ არა დარღვევა საქართველოსში 10 წლებს. შიოლაშვილი დამარწმუნებთ რომ ეს პატიოსანია? ვინმე დამარწმუნოს რა ეგა? რა ახლა დოკუმენტებით ხო არ გვეძებ ეს არა აქვს, ის არა. რაში მაინტერესებს ეგა? როგორ შეიძლება კაცი იყოს პატიოსანი და პატიოსანება ვერ განსაზღვროს რა არის და საიდან არის ეგ? და მე ასეთი უპატიოსნო ქვეყანაში როგორ ცხოვრობ? და რატო ზარს არ შემოკრავ და არ გახდი ადამიანებს პატიოსანს? მოდი შევცვალოთ პატიოსანი ღვთის მოშიში და მართალი ცხოვრება. მართალი გეძლება რაც გეძლება იმას დაკმაყოფი. აი ესე მოიჭრა ხელფასი 200 ლარია ამითი ცხოვრე. 200 ლარი ცხოვრობს ხო გაუბედური. თუმცა დააკვირდით ძალიან ცოტა იქნება ვინც მართლაც ცხოვრობს მართლაც იმ შემოსავალით რომელიც აქვს 200 ლარი, მაგრამ იმას არაფერი არ იქნება სახში. დარწმუნებული იყავით. მაგრამ როცა საზღვარგარეთიდან გეხმარებიან, ეგ არ არის პატიოსნება. შენ სხვა გეხმარება, რომელიც ის მართლა პატიოსანი გზით მუშაობს, ვირივით, არაფერს არ იპარავს და მის ენერგიას ხარჯავს, შენ გწირავს, გეწირება შენ. და ხა არ ღირსი რომ შეგეწიროს ის? შენ ასეთი ტიპი ხარ რომ შემოგეწიროს დედა იქნება თუ მამა გარეთ რომ ვირივით მუშაობს თან ვირივით და თუ ქურდობს და ფულს გიგზავნის პატიოსანი არ ხარ არც შენ. იმიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს ვინ გაფინანსებს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ახლა როდესაც მაგალითად ასეთი ფილმებიც გინახიათ ბევრი და ცხოვრებაშიც არის ესეთი რაღაცა. მაგალითად კილერმა აიღო 3 მილიონი კაცის მოკვლაში და მიიტანა სახლში. როგორც კი გაიგო ცოლმე ეს, რა გზით არის შემოტანილი, კატეგორიული ვარი თქვა. კატეგორიული. ადგა კილერმა და ჯასხვარ დაანგრევდა, ეს ფული ეკლესიაში წაიღო. მუდელმა აიღო. ეხლა მითხარით ეგ სწორია? თუ ერთ შემთხვევაში ცოლი არიღებს ამას და ქმარიც აბოლე, აი იქ რო ეკლესიაში წაიღე და მუდელმა მიიღო. ესეთი ბევრი ფილმები იცით. აი ეგ სწორია? ეს ხო იგივე მოკრთამვარი მუდლისა. ასე რომ კატეგორიულად ეგეთ დაწესებულებაში შემოწირულება უნდა იყოს გაფილტრული და საიდან არის ეს ფული? თუ ეს კაცის მკვლელობაში აღებული, ეს ფული შენ სამღვდელოებამ არ უნდა მიიღოს. ეს სახელმწიფოს როგორც აიღოს, აბა დაწვით არ შეიძლება დაწვა. ან კიდე უნდა მოხდეს ამისი მხილება და სულ სხვა რაღაცეებისკენ უნდა გადავისროლოთ ეგა. ან დავიდოდა მღვდელს მისცა. ასე რომ თუ ერთ შემთხვევაში ეს დააქცევს ოჯახს, რატო არ დააქცევს ეკლესიას? ეს ვერ გავიგე რა ისა გამოლოცავს, გააწმინდავს. ესე იგი
სამღვდელოება არის ფულის გასათეთრებელი საშუალება და ოჯახი არა. ხო ბებ ფილმებში ეგრეა და პროპაგანდა არის. ვიღაცა მოიპარავს, არიღებს მერწავა და სამღვდელოებას მიცემს და ამით რაღაცა ნამუსი შეიძლება. ჯერ რატო გჭირდება კაცის სკოლაში ფულის აღება? ეს რატო გჭირდება? ფულს იღებ კაცო? და როგორ შეაფასე ადამიანის სიცოცხლე? განუსაზღვრელია ღმერთმა შეაფასა ესა? შე რო შეაფასე მილიონად, 3 მილიონად თქვა რომ ამის უფლება ვის აქვს? ასე რომ არის კი ქვეყნები რომ პატიოსანი ცხოვრება არის და რა არის პატიოსნება? პატიოსანი ცხოვრება კი არა კანონიერი ცხოვრება. პატიოსნება ეს მორალის სფეროდან არის. კანონით ცხოვრება. ეხლა კანონით ცხოვრება უნდა ყველას კანონიერი ცხოვრება. კანონიერი ცხოვრება ადამიანის შინაგანი მოთხოვნილება არ არის. ამიტომ როცა კანონით ცხოვრობს სახელმწიფოები, სხვარაზალაა. ყველა ვექმედებარებით ამას და გარედან ჩანს მოწესრიგებული და ამ კანონის გადანერგვა უნდა სხვა ქვეყნებს. მაგრამ იცხოვრებს ამ კანონით საქართველოს. საქართველოს მაგალითად კანონიერ ცხოვრებას და ოდესმე დაადგება? არამჯერ. ვერასოდეს საქართველოსში კანონიერ ცხოვრებით ვერ ცხოვრებს ვერავინ. განსაკუთრებით მაღალ ეშელონებში. ძალიან ძნელია ამას. ამიტომ ვიძახი, ეს რელიგია საქართველოსში რო არის. ამდენი ხნის მანძილზე რითვერ შეიტანა ცნობიერებაში კანონიერი ცხოვრების წესები და აქვემდებარება და ღვთის შიში რატო არის საქართველოსში? არა, იპარავენ ეკლესიას, არის გასათეთრებელი საშუალება. იპარე, იქურდე, მოდი სანთელი დათქი, ხატი და მილოცოთ. ეს ხომ არის კაცო ინდულგენციები? აბა რა ჯანდაბა არის? და ქვეყანა ნახეთ რა დღეში არის და ხო გეუბნებით, ვინც ხელფაზე ცხოვრობს, ის გაღიზიანებული არის. ვერ დააჯერებ, რომ ესე უფრო კარგია. გაღიზიანებულია. ქრისტეს გარეშე ხელფაზე ცხოვრება არის ძალიან ძნელი. მხოლოდ ქრისტიანი ცხოვრობს ხელფაზე. იმიტომ რომ ის ღმერთიდან არის ხელფაზე, იცის. და არ იკადრებს არაფერს. ღვთისმოშიში ცხოვრობს ღვთის სიყვარულით და რაც აქვს კმაყოფილია, ბედნიერია, ხალისიანია და ის შიშით კი არ არის და კანონით კი არ ცხოვრობს. ღმერთის სიყვარული ცხოვრობს. და მისთვის მოყვასი არგანიზომება ფულის კეთებით და სიღარიბით. იმიტომ რომ არ წერია მოყვასი შეიყვარეთ, იმიტომ რომ ფული აქვს ან არა აქვს. მოყვასი უნდა გიყვაროს, მითითება. და ამდენ ეს ყალბი რელიგია მან და ვერ დამაჯერებთ ხახ რომ მე რო ჩემ თავიდან ამოქეკე, ეგა მეც რომ მეგონა პატიოსანი ვიყავი, რო აღმოაჩინე რომ პატიოსანი კი არა ხარ, შნუ არა გახვიდე და მოიპარო. აი ეგ არის წინშლა უკვე აზროვნებაში. ნუ ვინ იღებებით კეთილშობილებაში და ჯობია სასწრაფოდ შევიცვალოთ შეხედულებები და ღმერთი გავაბატონოთ ჩვენ ყველას ჩვენ გამოვლენებაში, ტვინში, აზროვნებაში, ყველაფერში და დავწყნარდებით, დავშვიდებით და შური და ბოღმები აღარ გვექნება. და აღარ ვიქნებით განგელებულები. ჩვენი ოპოზიცია საქართველოს ეს არის დახარბებული, დაბოღმილი, რომ ის აკეთებს, მე ვერ ვაკეთებ. ეს ოპოზიცია და არა სიყვარულის ოპოზიცია. ფულს ვერ აკეთებს ნათელაშვილი უფრო მეც. აი სუფულებს უთვლის ივანიშვილს. მისი გამოსვლა არის ფულებს აკეთებენ ისინი ფულ. თორედ სულ ოფლით იშოვა სასახლე რო დადგა იქა. ეს დამპალზე უდამპლესი. რომელიმე იცით ოპოზიციონერი რო ქოხში ცხოვრობს? ბიწაძე, ეს ბიწაძე, ეს ანზორი. ეს ანზორი ბიწაძე, ხო ეს მაგარი კორუმპირებული ყო ედიკას დრო. დამოჯინას უფრო ეს ვიგინდარა ესა. ცოლი აქეთ არის პატიოსანი, ქმარი უპატიო. ვის ატყუებენ ესენი? ამიტომ ფურჯანაძე და პატიოსანი? მადლობა ღმერთს, ესეთი ბრიყვი არა ვარ. ამიტომ ხო ხედავთ, ქრისტიანები აგრესიულები არ არიან და არასოდეს არ ირჩევენ ადამიანს იმნიშნით პატიოსანი. არა გვიყვარს ბურჯანაძე იქნება თუ რაღაცა, ნუ წაიღეთ ტვინი რა. გააკეთეთ თუ ინა ფული, ნუ შემჭამე და მეც ნუ დამჭაგრავ რა. და თან ნუ მატყუებ. ოფისების შენახვას, იცი რა ფული უნდა? ყველა ტილიან იმას პარტიას ოფისია გამოჭიმული კრესულებში ხა. ესენი საიდან არის ეს ფულები, მითხარი? ყველა ერთმანეთს ფულებს უთვლის. ყველა ერთმანეთზე იშვერცხელს ის უფრო ის არის. არა, მე ცოტას ვაკეთებ. ნათელაშვილს ხმა გამოგესყდება გულზე რომ მაღაზე მაგარი ფულიანებია. მან ხო შეჯიბრია საქართველოსში, ვინ მეტს ფულს იშოვის, ის არის კაცი. ეგ შეჯიბრია. და ოპოზიციას ნაკლები ფული აქვს ხო, ვიდრე იმათ. 5000 ლარზე ხლა ყობახიძე ცხოვრობს. თუ ირმეინაშვილმა 5000 ლარზე ცხოვრებით მოიწყო ის ცხოვრება რაც აქვს. რა ვიცი, ხო ხი დაგვათვალიერებინონ რა. ამ ღარიბ ღატაკი ხალხის სახლებს რო გვაჩვენებენ და ამით თვითონ იშვენენ და ივანიშვილის რეჟიმი რა არის? ახლა მდიდარი სახლის ისენიც დამათვალიერებინა. შემიყვანე როგორ ცხოვრობს დეპუტატები. თავისუფლად გახსნან კარები და გვაჩვენონ. და მე მაქვს კითხვა. 5000 ლარზე რაჯადოქარი ხარ ამისთანა რომ მასწავლე როგორ ცხოვრობ პატარა ხელფასით ასე. მეც ხო შემეძლება 200 ლარით როგორ ვიცხოვრო? შენ თუ 5000 ლარით ასე ცხოვრობ, 200 ლარითაც შემიძლია ვიცხოვრო ისე რომ არ მინდა ამხელა შენ ძირფას რაღაცეები. აბა გადახედეთ რა. რა არ ხალხნო ეგა რა, რატო ატყუებთ ერთმანეთს?
ხო გეუბნებით, აი კანადაში 80% თუ მეტი არა ხელ იმით ცხოვრობს რა შემოსავალიც აქვს. იმიტომ რომ ტოტალური კონტროლია. ტოტალური. ვერ გაანძრებ, შავ ფულს აქ ვერ გააკეთებ. რეგისტრაციაში უნდა გაიარო. რას აკეთებ? ლიცენზია, რეგისტრაცია და გადასახადი. გააკეთე. გარდა კაცის კულისა და ნარკოტიკების გაყიდვა და რაღაც. არა, ლიცენზია აუცილებელია. პარალელზე ხელფას. სამ ადგილზე მუშაობა? მუშაობ. ესეც მუშულა. მაგრამ უნდა აჩვენო გადასახადის ყველა მხრიდან იქნება. ხო არის? ნახევარ განაკვეთს ერთგან, მეორე. უფრო მეტ ტაქსაცია მიდის. აი ესეთი მდგომარეობა არის კანონიერ ქვეყანაში და ამიტომ არის აქ სტრესირებული ხალხი. არავინ არ არის კანადაში პატიოსანი გარდა ქრისტიანისა, იმას დავიჯერებ მე. და ასევე ამერიკაში. კანონი ცხოვრება, კანონი ისეთი მკაცრია, სახში გიზის. და რაღა დაგჩენია, რომ თქვა, მე პატიოსანი ვარ. კანონიერი ცხოვრება. ხო და ეს კანონი საქართველოს როგორ მოვარგოთ? დაიწყებს საქართველოს კანონიერ ცხოვრებას? სააკაშიმა კანონი ჯოქს მოარგო. ისაც არაფერი არა აკადემიას და თვითონ კიდე გაილაღა. ბიძინა კიდე, აი ბიძინა, ეს ამას კანონი არ ეხება. ყველაფერი მაგისი არის. რა შემოსავალი გაქვს? შეკ ტარზაღლო ასეთი და როგორ აკეთებ, ესეც მითხარი. აპრიორი რომ მიიღეთ, ყველა რომ ის მილიარდელია, რა? მე რე სწორია, ეგრო მილიარდელია. შეიძლება კაცი მილიარდელი გახდეს თან მასეთ ქვეყანაში და იყოს პატიოსანი. როგორ შეიძლება ეგა? და დამკვიდრდა რომ აი ეს მილიარდები თავისი ფული აქვს. არავინ არ იძახის რა გზით მოხდა მისი ეს რამე შექმნა რაღაცა, წარმოება აქვს ისეთი ყიდის და ტვინი ჩართო? მიმტაცებლობა ბიზნესი არის? რომ დაეპატრონა ყველაფერს და ამ ფულებით მე რა ყველა მოსყიდული გაქვს. და აი ეს გადანაწილება არის და ყველა ვინც მოვიდა მაგ გაქურდეს რა ყველაფერი რა, მოსაპარი რაც არის. მე ეს ტერიტორია მარტო შენია, წილებს რო იღებს ავღანეთიდან რო გაატარებ ამ ნარკო იმეებს, კარტელებს და შენ იღებს 3 მილიონს. მომეცი მე ეს ტერიტორია ჩემი არ არის? შენ მე მოგეცი უფლება რო ეს გაატარო? მთავრობა ხო არის ხალხის არჩეული? შენი გახთა ეს ქალაქი საქართველო რო გაატარებ იქა ფულს აიღებ და გააცილებ, ჯიბეს შეიძლება და მე კიდე აქ დასმაკურები. ეგ არასოდეს არ ამაღლდება ზოგად ქართულ შეგნებამდე, ვინც ღმერთს არ აღიარებს. ასე რომ საქართველოში კი ღმერთის მორწმუნე მოვა ვინმე. მე დავანებოთ ღმერთის წმენას. კანადაში არ უშკდება თავი ღმერთის წმენაზე, მაგრამ აქ კანონს ხო იცავენ. და ზოგი ვინც რაღაც თუ დაიჭირეს კანონის დამრღვევი, დამთავრებულია ამბავი რა. არავითარი მოთხოვნა არ იყო გადამდგარიყო კაპიტოლიუმის პოლიციის უფროსი. როგორც კი ეს მოხდა, თვითონ გადადგა. მან კიდე ბღაოდნენ, გადადგი არ გადა. აი იმავე წუთში ნახე, კანონი დაირღვა და ის უფროსი გადადგა. იმიტომ რომ რამოდენიმე იქ რაღაც შეხლა შემოხა ხალხი მოკვდა რა. შენ რაღაც აკეთებ მაშინ? რატო დაუშვი ეგა? იქ რაღაც სხვა პოლიტიკური თამაშები გათამაშდა, მაგრამ ნახე ავტომატურად, როცა ეს რისკია, შენ თანამდებობას ტოვებ. ეს ყველაზე კაი ვარიანტი. ასევე მინისტრი რომელიც მხილებული იყო საზღვარგარეთ გავიდა კანადისა და გულობს ამ კოვიდის იმაში და ხალხი ჩაკეტეს, ეგეც გადადგა მხილებული. ნახეთ, კანონის დარღვევა აქ არავის არ ეპატიება. გინდა პრეზიდენტი იყოს. იგი დაკვირდით იმპიჩმენტ რას უკეთებენ იმას ტრამპს? სწორი არასწორი მაგაზი კი არ არის ლაპარაკი. აი მთლიანად კანონი ნახეთ ყველაფერი გათვალისწინებული არის და აი ამ კანონით არის ადამიანი რომ პატიოსნობს. და ეს ქრისტიანული პატიოსნება არ არის. სწორედ ქრისტეს რა დახვდა? ქრისტეს დახვდა ჯულის კანონით ცხოვრება. ფარისეულობა იყოს ჯულის კანონით ცხოვრება, მაგრამ კანონით ცხოვრება. ესე იყოს ჯულის კანონს დაქვემდებარებული პავლე და არაფერს არ იპარავდა. რელიგიაში რო გადავიტანოთ, აი განსხვავებები ახლა ჯულის კანონი ძველი აღთქმა, ახალი აღთქმა. ქრისტემდე ესე იგი დაიდო წესები ასეთი. აი ასეთი უნდა იყოს ღმერთთან ურთიერთობა და ცერემონიალებს ასრულებდნენ. მაგრამ ღმერთი გულში იყურებოდა, იცი რა, ეუნება არ არის ეგ სწორე. ხედავთ, ესე იგი იგივე არის, ჩვენ რო ვიძახით, რომ პატიოსანსი გაყვირი და შენ კანონი გაიძულებს პატიოსნებას, შენ არ ახარ პატიოსანი. მოხსენი კანონს და შენ ამოხეთქავ რასაც აკეთებ. აი ეს გააკეთა ქრისტემ. ჯულის კანონი იმიტომ შეცვალა, რომ ჯული ცოდვის მამხილებელი იყო. ჯული შეიმეცნებოდი, რომ შენ ცოდველი ხარ. და ამის შედეგად გაუთალებელი ცერემონიალები იყო და ეს ადასტურებდა შენ ცოდველი ბუნებას და აუცილებელი იყო რაღაც სასწაული. ქრისტიანობა ხო სასწაული არის? ღმერთი ჩაერია, სასწაულია სწორედ აღდგომა. სასწაულია ჯვარზე გაკვრა და ცოდვის გამოსყიდვა. ზებუნებრივი მოქმედებს კანონებს არღვევს. ადამიანს არ შეუძლია. აი ეს გააკეთა მან. ყოველივე ამის მერე ახალ დაბადებული ადამიანს ეწოდებათ ქრისტიანები და იმას რო კითხვა დაუსვა მე რომ პატიოსანი ხარ, ეგ იქნება უკვე თავხედობა. ახლა სად მოვძებნოთ ჩვენ ესეთი ადამიანები თვითონა გაარკვიოს და
ასეთებს ღმერთი ეძებს და თავად ღმერთმა იცის რამდენია და თვითონ იმ ადამიანებმა, რომლებიც ერთიანუ დღეს ერთად აღმოჩნდებიან. მანამდე კი ტვინი ნუწავიღეთ, ან რელიგია არასოდეს არ არის დამცველი პატიოსნებისა. როდის იყო კათოლიკური სივრცეში იყო კათოლიკები, პრისტები პატიოსნები, თუ რას გვატყუებენ ეგენი? და პატიოსანი გზით ცხოვრობს შიოლაშვილი მთელი ცხოვრება და მაგას ეკუთვნის გერმანიაში წანწალი? ხოროვით რომ მიდის და რამდენი თანხები აქვს ამას გადაყრილი ვალუტები, აი ამ თავის ბენზურის ხეულის შესანარჩუნებლად. და ამას ვინ აფინანსებს? ხელფასი რატომ არა აქვს ამას? ღმერთია? ხელფასით უნდა იცხოვროს ადამიანი. შენი ინტელექტუალური შესაძლებლობების ხელფასი, შენი ფიზიკურის, სხვა არ არსებობს, ინტელექტი და ფიზიკა. ფიზიკური შრომა, ინტელექტუალური შრომა. აი ამის ანაზღაურებაა გამომუშავებული შენი ხელებითა და შენი გონებით. იმის იქით, რასაც აკეთებ, ეს უკვე სხვა რამე არის. ამიტომ მოგდოლებს ხელფასი აქვთ. რა, ღმერთები არიან? როგორი ნახავენ ოჯახებს? გვეუნებიან? ხო უდგას სასახლეების ყველას? და პატიოსანი მღვდლები აღარ გავიგე, მანდრო ტერმინი აქვს პატიოსანი. ეს პატიოსანი მღვდელი მაიწერესებს. ჩვენს გვასწავლოს, როგორ ინახავს ხუთსულიან ოჯახს, ვინ ეხმარება სპონსორი, ვინ აყავს ეგეც. არ არის პრობლემა, ეს ხო ინტერგანობა არ არის კაცო. მაინტერესებს გავერკვე რა საკითხებში მე, რა ვქნა რა და რა ვჭირს. არ მინდა შენი არაფერი კაცო. ყველა ხო მალავს. ხო და თუ რამე თქვი იმავე წუთში ისმიდეს. პარალელზე ყველა მღვდელი რო თითქმის ბიზნესმენია. საქმოსანი ეს, ფულის მკეთებელი ესე ვთქვა. საქართველოში ბიზნესი ფულის კეთება არ. ნიშნობა რა გზით. ამიტომ მან ვინც ხელფასზე ცხოვრობს, ის არის გააღრენილი, დაბოღმილი ცხოვრებაზე. იმიტომ ეს პატიოსნებისთვის მედლებს არავინ არ დაგირიგავს. მით უმეტეს ათეისტი რო ხარ. პატიოსნებით კიდე რა ვიცი, ხლა თუ ღმერთი არ შეიყვარე, იმ პატიოსნება ვის რა შემაკათ უნდა? შენ თვითონაც არ ქსიამოვნებს ეგ. ამიტომ აი გაღლეტილი ხალხი, სააწყლები 200 ლარად, 300 ლარად, ბიჭო 5000 ლარად როგორ ცხოვრობს დეპუტატი, ვინმე მას მასწავლოს ეს ჯადოქრობა. როგორ ცხოვრობენ, როგორაც ვიათ, არავის საათი არ უკეთია $40-იანი. ხო არის საათი $40-იანი და 50 და უფრო მეტი $2-იანიც არის. ვინც მე თვალში მომხდა, რომ ნახე, თითქმის ყველა საათი არის 1000-ზე ზევით. 1000-იანი, 2000-იანი, 3000-ი. 5000 ლარით როგორ აკეთებ? გვასწავლე ეგ სასწაული რა. და რო გამოდიხარ, ვინ გაასპონსორებს მე ბიზნესმენები, რომ აი პატრიოტ ალიანსი ამტკიცებდა, რომ რუსებს არ დაუფინანსებიوار და ჩვენ ადგილობრივი ხოდაი მითხარი ვინ გაფინანსებს მაგ პარტიას და რა ინტერესები აქვს და ის კიდე ის ფულს როგორ აკეთებს? ფულის გაკეთების ორი გზა არის: კანონიერი და უკანონო. კანონიში რაც არის სახელმწიფო, ის კანონი გაძლევს ფულის გაკეთებას და მე ამის გადანაწილება შეგარგოს ღმერთმა. და არის უკანონო. საქართველოში რომ მდიდებიან, კანონიერი გზით მდიდებიან? აი ვინც მდიდება? ამიტომ თავის არიდება ეგ, აიცი მე მაფინანსებს რუსები კი არა ისა. შენ თუ შეგ სულ ერთი არის. ვერაფერს არ ახარ შენს პატიოსანი. არ გჭირდება ეგ. რა თქმა უნდა მე დაფინანსე პარტიას, რა თქმა უნდა ხალხის საყვარელი ხარ. ისე რაც იქნება, როდის იყო ადრე არჩევნები ფულით? როდის იყო ისტორიაში მაინტერესებს? გამოდი და თუ მაგარი ტიპი ხარ, ისე ახლა ინახე ახლა ეს მუქთახორები პარტიები აფინანსე. რა კარგია რა, პარტიებმა ქარხანა შეცვალა. პარტია გაქვს მონაწილეობა არჩევნებში, ფინანსები ყოველწვიურად. ის კიდე ჯიბეში მიაქვს ერთ ლიდერს. მოსახლეობა გაწევრიანებული არავინ არ არის. არავინ არ არის რა გაწევრიანებული ახლა. აი პარლამენტში რო 4 კაცი შევიდა და პარტია შექმნა ევროპული სოციალიზმი. იმის წევრები ვინ არის? გადასარევი არა პირდაპირ რა. მე ეს პატრიოტ ალიანსის წევრები სია რომ მიიტანა 2000 კაცი და 3000 კაცი. რო ფინანსდები შენ ეს პარტია? აი ეს ფული სადამებს. ხასურიგებ თუ რა. წახვედი და სახლე აიშენე ხო. გაინაწილე სამა კაცმა. და რა თქმა უნდა შენ ვინ იურეცხე მოსახლეობას და რა გინდა ცხოვრობ რა რა პოლიტიკური მოღვაწე ხარ რომელიც ფინანსდება ბიუჯეტიდან. იმიტომ რომ დემონოკრატია არის ისეთი მართლობის ფორმა, რომ ოპოზიცია უნდა დააფინანსო. იმიტომ არ არის ჩემთვის მისაღები ეს დემოკრატია. ვერ ხვდებით ამერიკაში რატომ არ არის უამრავი პარტიები? ე უნდა დააფინანსო რა. არა, რესპუბლიკელები და დემოკრატები, ეს ორია. მან კიდე ხლა გადალახა ბარიერი 9 პარტიამ, ვერ თუ 4 წელი უნდა აფინანსო ეგ რა. და თან პარტია არის თვითოკაცი. ჯიბეში აი 1.5 მილიონი ლარი, აი საბურთალოელი ბიჭიკოს. როგორია? ხომ რა ხლა 1.5 მილიონი ლარი? ქუში რო გასკდე 50 წელი რო იმუშავე, ვერ მოაგროვებ მაგას. ამან ერთი რაღაცა ტლიკი გადალახა 1% რაღაცა და ორი კაცის მანდატი გაიცა. თუ დაჯდები 5000 ლარიც გექნება ხელფასი, თუ არ დაჯდები პარტია უნდა დაფინანსდეს, არ შეიძლება სხვანაირად. ეს მოთხოვნა საერთაშორისო, შენ ამას ვერ დაარღვევ. ეგ ადრე იყო რო არაძლებდნენ და რომ მიაწვა დასავლეთი, კიდე არ კიდე უნდა აფინანსო. გამარჯვებული პარტია არის. მე რა ვიქარდაჭდა? და ამის შეწყვეტის უფლება არავის არ აქვს. ხო აპირებენ შეწყვეტა? არა.
პატრიოტთა ალიანსი როგორც პარტია მეოთხე ადგილზე და მაგისთვის გამოიყოფოდა 2 თუ 3 მილიონი ლარი და ეს გადანაწილდება 4 წელზე. ვინ ჩაიდებს ჯიბეში? ირმა ინაშვილი და თახან მოურავი. ახლა ეს ბული არ მეუვა ისე ჯოგი რო დაყვება პარადზე. ჯოგი სახში ძის და პატრიოტთა ალიანსი მინდა, პატრიოტთა ალიანსი. ესე უწყობს ეს ბოთე ხალხი მაგას გამდიდრებაში. ყველა ის პარტია რომელიც არჩევნებში მონაწილეობას იღებს, რა თქმა უნდა, ფინანსდებიან. მაგრამ ამათი ბიუჯეტი და საქართველოს ერთია და აქ ა მოსახლეობა 100% მოსახლეობის დათაქსულია. და აქედან რო აყრი რა შედის სახლი, მანქანა, ყველაფერში წილში არიან. აბსოლუტურად. აი ყველაფერში ყილო რასაც ყიდულობ, ყველაფერი ტაქსაცია. ხარკი ეს. 14%. პროვინციული ტაქსი გადასახადი და არის ფედერალური. კიდე მატულობს ეგად. და ეგ იცით რამხელა თან ხარი? მერე სახლი გაქვს დათაქსული ეგ სახლი, იმიტომ რომ დაკავებული გაქვს მიწა. და ტაქსები დამოკიდებულია სახლის ღირებულებაზე და მის კეთილმოწყობაზე და მის სიდიდეზე. და სულ მინიმუმი, აი ხოხი გაქვს. თვეში უნდა იხადო აი ხოხში. მაღაზე დაბლა არ შეიძლება $200. $200 ხელფასი თუ არა გაქვს ან შემოსავალი, უნდა გადაყარო ამაში. მერე კომუნალურ წყალი, შუქი რამე, ამას გამორიცხული ამის მოპარვა. გამორიცხულია. ვერ მოიპარავ. მოკლედ აქ კაცრად კანონის დიქტატურა არის ფინანსური და ყველა. აი 1 ცენტიც არ უნდა დაგაკლდეს. აი 1 ცენტი გადასახადი თუ დააკეთე. დაგვიანებაც არ შეიძლება. ყოველწლიურად ეს ხდება შენი შეჯამება, შენი შემოსავლისა, ავსებ ქახალს, აგზავნი და იქიდან მერე თუ რამე ან გამოგიქვითავენ, ან რაღაცას უკან დაგიბრუნებენ. ეს არის ტოტალური აღრიცხვა. მასიურად და შენ თუ არ შეგიძლიათ გადაიხადე ფული და სხვა გაგიკეთეთ ამას ის ტაქსაციის ისენი არსებობს ისენი ლიცენზირებული და ის გადაიხადე $50 და ის დაგიანგარიშებს კარგად და ფული არა პარტია ეს არის მოსახლეობის გარკვეული ინტელექტის წარმომადგენლები აქ გაწევრიანება არ არის მოქალაქეები არ წევრიანდებიან აი მაგალითად ჩვენ არ ავართ გაწევრიანებული არსად მაგრამ არჩევნები რომ მოდის მონაწილეობას იღებ მაგრამ აირჩიე შენი რომელი პარტიას უნდა მისცე ხმა. არა ვარ წევრი და არც არავინ არ არის. და აი ეს გარკვეული ჯგუფი, პოლიტიკური ჯგუფი ფინანსდება და არა წევრები. პოლიტიკური ჯგუფი შეიძლება იყოს 20 კაციანი, 50 კაციანი, რომელიც ხალხის ნების გამომხატველია და რო გაფინანსებენ, პროპაგანდა უნდა გაწიო ხალხში, ბუკლეტები და აქტიურობდე უნდა, უნდა გააქტიურდე. თან კიდე ისინი სამსახურები აქვს და ეს არის ისეთ საწესები. ვოლონტარები არიან, ძალიან ბევრი ვოლონტარია და თავმჯდომარე რომელიც მარტო ამით ამაზე ცხოვრობს. რა თქმა უნდა, ის ყველაფერი გაფილტრულია. ის მარტო ამ შემოსავალზე ცხოვრობს სახელმწიფოს ის. ის გამორიცხულა ყველანაირად უჭიტინებენ. აი, ყველანაირად, მით უმეტეს რაც უფრო პოლიტიკაში შედი ხარ, აი სოაყმანელ ხარ აღარიცხვაზე. არაფრით არ შეიძლება რაიმე ლევი ფული შემოვიდეს, თორე კისერს მოიტეხავ რა. ასე რომ ეს სხვა ქვეყანაა გასულ. საქართველო ახლა ქვეყანა ჯერ არ არის. ეს ჯერ არის მახნოს ის არის რესპუბლიკა საქართველო. რა კანონია ეს ფორმალურია მათ ყველა ჩვენ მაღაზე ვლაპარაკობთ, თორე აი გითხარით ამასაც ვაკრიტიკებ ჩვენ. აქაც ვერ დაიტრახებს კაცი რომ პატიოსანია. ეს კანონმა გაგხადა პატიოსანი და შინაგანად ღმერთი როგორ ეუნება გაფუჭებული ეს უნდა დავიჭეროთ. ჩვენი ცოდვილი ბუნება მიდრეკილია ცოდვების ჩასატენად და გაიძულებს თავშეკავებს სახელმწიფო. აი რა არის სახელმწიფო რატო შექმნა ღმერთმა? რომ ცოდვა არ გაფართოვდეს. გარკვეულ დრომდე სანამ იესო ქრისტე მეორედ მოსვლა. მაგას თავისი აზრი აქვს. მე ეს შეწყვეტავს არსებობას. და როცა ადამიანი სახელმწიფოს ამახინჯებს და თავისი წესები და ადგენს, ეს უკვე ხროვა არის. და ამიტომ ჯერ ეს კანონები აქ არავის არ შეუცვლია. არც ამერიკაში და არც კანადაში, მაგრამ ნელ-ნელა ასე რომ გაგრძელებ, ესენი შეცვლიან პარაგრაფებს და მე იწება უკვე სახელმწიფო ადამიანურ დონეზე. და დიქტატი. და ესეც ხო ანტიქრისტესთვის მზადდება. ამიტომ ჯერჯერობით ესეთი ის არ არის რაც საქართველოში ხდება ახლა. აქ არის იერარქია, შენი ინტელექტი, შენი ფიზიკა და შენი ფიზიკის შესაძყვისი ხელფასი. და ახლა ვერ დაიწყებს უწუნს. აი რა შეიძლება ამას გაძლევა? მეტი არაფერი არ შეიძლება. ვთქვათ, ხარ შენებლობაზე მუშაობ, ხო? გაძლევენ საათში $20-$30. ვერ გადაახტები ამას. აი ამაზეც კმაყოფილიყავი. რა, მეტი შესაძლებლობა გაქვს? გადი სხვაგან იმუშავე. მოძებნე ინტელექტუალური თუ გაქვს? იპოვი მაინც შენ იმას. შენი შესაძლებლობების სამსახურს იპოვი და იქიდან დაფინანსდები. დაფინანსდები, იქაც მადა ხო იცით როგორია და არ გაოფნის რა 100,000, 120,000. ცხოვრება ყოველ წელიწადს ძვირდება, ძვირდება, ძვირდება. ფასები მატულობს. ამიტომ არის ეს დინამიზმი არის შიდა სამსახურების ცვლა აქა ერთი. აქ არ არის 20 წელიწადს შეხვედი, თქვა სამსახურში და იქიდან გამოგაშვენეს. ესეთი რამე აქ არ არის. ცვლა არის რა, იგი ცვლი რა სამსახურებს.
ხო როგორც კი ჩაგისაფრთება მომენტის შენი შესაძლებლობები ამაღლდა რაღაც ან კურსები გაიარე ან რაღაც და აი ესე გამოივლე რა აი აქ ძალიან ბევრმა 10-20 სამსახური გამოიცვალა და შესაბამისად ხელფასებიც მატულობს იმის დამიხედვით რომელი სამსახურში მუშაობ და მე ჩერდები სადღაც ხო და მე რო დაამთავრე პენსიის აი ყველაფერი ეს გროვდება და იქიდან პენსია გიბრუნდება შენივე ფული გიბრუნდება უკან იმიტომ რომ საპენსიო იმას გაჭრიან აქ სხვა სისტემაა და საბჭოთა კავშირი კიდე სხვა სპეციფიკა იყო საბჭოთა კავშირიც ვითომ კანონი მაგრამ აქ გარი კორუფცია იყო საბჭო რატო იმიტომ რომ მან ვიცით რაზე იყო აშენებული ამის საფუძველში რა არის ეს დღეს კი არ შეიქმნა კანადა ეს კონსტიტუცია კი არ შეცვლილა საბჭოთა კავშირი სამჯერ შეიცვალა კონსტიტუცია ეხლა კიდე ვერ გაიგებ ეს არის რაღაცა ძველი ბიჭების კონსტიტუცია ამანდა გარკვეული ჯგუფმა დაჭყაპნა სააკაშვილმა თავისი აგერ ბიზნეს თავისი აქვს და ყოველს თავისი აქვს მანდა ეგრე არ არის რა რომ მოირგებ მაგას აქ კონსტიტუციის ცვლილება გამორიცხულია. როცა უნდა დაამტკიცო რატო იცვლება პარაგრაფები, აი მე რამდენი შესწორებები ამერიკის კონსტიტუციის, რომლის ისტორია 200 წელზე მეტია, ხო? აი იქ არის ჩასწორებები, მხოლოდ პუნქტებია. 25 თუ რაღაცა ზუსტად აღარ მახსოვს ახლა. ეს გამოწეულია ინფრასტრუქტურის გაზდით. ისე არა. თუ ინფრასტრუქტურა სტაბილურია, რატო უნდა შეიცვალოს პარაგრაფები? და აი ჩაამატეს უკვე რაღაც რაღაცები. აი მაგალითად ჰომოსექსუალიზმი. ის ერთ-ერთი განყოფილების პარაგრაფი არის. რო ადამიანს აქვს ამის და ამის ხო თავის გამო უკვე წავიდა ქვე პარაგრაფები, ქვე პუნქტები, ქვე მუხლები და ნელ-ნელა ნელ-ნელა უკვე თან შეიცვლება. ბოლოს დადგება საკითხი თლიანად გამოიცვალოს ძირითადი კანონი. კონსტიტუცია არის ძირითადი კანონი და ამას უნდა ეცნობოდეს ყველა სახელმწიფო არის კონსტიტუციაზე აშენებული. ლათინური სიტყვა ძირითადი კანონი და აი ეს ძირითადი კანონი რაზეა დაფუძნებული? სამხედრულობაზე. საბჭოთა კავშირის კონსტიტუცია დაფუძნებული იყო ათეიზმზე. ძირში იყო მარქსიზმი, ლენინიზმი, დარვინიზმი და იქიდან იყო ეს ძირითადი, ეგ იყო და მათ გაიშალა. აქ არ არის ამერიკის კონსტიტუციის საფუძველში არ არის ათეიზმი. და ამიტომ არის შედარებით უკეთესი. აი ეს დრო მოვა შეიცვლება. იმიტომ რომ დაგროვდება რა ადამიანების უმრავლესობა ათეისტები, რა თქმა უნდა ნელ-ნელა დაადგნენ ამ გზას. უკვე დააკვირდით ამერიკის ისტორიაში პირველი შემთხვევა რომ თლიანად ერთპარტიული აი დემოკრატების გრეალი მიდის. თან აღორძინდა ლენინური აზრები, ძალიან უხარიათ ლენინურა, სოციალიზმი, გათანაბრება, იარაღის ამოღება, ეს ყველაფერი რა არის, იცით? ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ 60 არი ახა. რა იარაღები, რის იარაღები უნდა ამომიღო? რატომ მე მემართმევ და აი კრიმინალებს კონდა ეს? ეს ხო საბჭოთა კავშირში იყო ესე. რა, მან კრიმინალებს იარაღი არ ქონდა და დაგხვდება კრიმინალი შენი უიარაღო ხარ და ძღავს გაგაძროს. ეს რა, რატო აკეთებ ამას? მე ვერ გავიგე. მოჩვენებითაც ხომ დააჩვენო ადამიანს, რომ ჩვენ კომუნისტ ვაჩვენო და კომუნისტი კიდე იარაღი როგორ შეიძლება იყოს? რა ჯანდაბადგინა იარაღები? ეს 1000-წლიანი ქრისტესის რო იქნება, იქ აღარ იქნება საჭირო იარაღი. რა ჯანდაბადგინა იარაღი? იარაღი შეიქმნა თავდაცვის საშუალებაა. თავდაცვის, ვისგან? ან ცხოველისგან, ან იმედა მტრისგან. ეს არის იარაღი, ამის დანიშნულება სხვა არაფერი არ არის. ოდიდგანვე იარაღის შექმნის საფუძვლები გვაქვს ბიბლიის მეოთხე წიგნში. კაინი ჩთავმავლობა აკეთებს ამას. თუ ბალკაინი და იარაღებს მანდედან მოდის, ხო? ცოდვა დაცემის ედემის ბაღში იარაღი არავის არ ქონია. თოხიც კი არ ქონია ადამსა და ევას. გარკვეული გაგებით ეგეც იარაღია, ხეთქავ თოხს და მოკლავ, ხო? არ არის ამის საჭირო და როგორ მიდის? აი კომუნი, აი ესეთი ცად მოკლედ 60 უნდა იყოს დედამიწაზე და 60-ს თუ აშენებთ, იარაღი არ არის საჭირო. მე ეს რა არის? აი ნახეთ რა ალბი ის არის? და ანტიქრისტეს არ უმზადებენ გზას. ეს ხო გვატყუებს ანტიქრისტე რომ 60 იქნება დედამიწაზე. და ვინც ხელს ამას შეუშლის, ეს ხო იცი მიუღებელია. და ახლა შენ მაშინებ რაღაცა აპოკალიფსით და ქრისტეთი და არ დამანახო ესეთი რამე. ამიტომ ქრისტიანობა ნელ-ნელა გადაკეთდა. ხო გადაკეთდა ქრისტიანობა. წიგნი ვერ გადააკეთეს, მაინც არის. მაგრამ წიგნის მიერ შექმნილი ადგილობრივი პასტორები გადაკეთებულია. პასტორები გადამიკეთეთ ახლა წიგნი რა, წიგნი გადაუკეთებელია. პასტორი რო გადამიკეთე ამ წიგს გადაკეთებული პასტორი კითხულობს გადაკეთებულად და გაწვდის შენ. ეს აქ ხდება და საქართველოს მართლმადიდებლობა ეს რა ვიცი, ეს არის ჯოჯოხეთია რა. ან დრო გამოხდება ვიღაცა და პატიოსანი მღდელია, გამეცინება რბილად რო თქვა რა. პატიოსანი არა, ის არის კიდე რა. მაგდენი თუ არის ცი საცხოვრობ მაშინ რა მოაზროვნე ხართო და რა სიტყვებს თავს პატიოსანი და რა სიტყვებს ქართველი თავს რომ დამოუკიდებელ რესპუბლიკაში ცხოვრობს. რას იტყვებთ? მარტო ქრისტიანი არის სწორად მხედველი, იცით? რას მატყუებ? აქ არა დამოუკიდებელი ვარ და ევროპელები ვარ და ისაა. ეს ხო ყველაფერი არის მაიმუნობა. და მანდ ეხლა ისე პატიოსანი არის ვასაძე და პატიოსანი არის ბიძინა და მისი რაზმი და გარკვეული დროით კახი კალაძის მაგალითზე ამან ხელფასით იშოვა ცხოვრება. ფეხფასით. ხელფასით არა, ფეხფასით. ფეხებით გააკეთა ფული, ისეც დიდი პატივის წეს უკრაინელ შევჩენკოს გააყოლეს. ეს კი არ უყიდია მილანს.
წააპოწიალეს რა, როგორც ხუჩა და გოჩა რო უნდოდათ ერთად და არ გააყოლეს, ხო გახსოვთ ეს მამლუქში? ძმაკაცები ერთმანეთს რო დააჭიდებენ და ჩემთან და არა, არაო რა. ეს გააყოლეს, რომ ის მოწყენილი არ ყოფილიყო. ამიტომ ამან მართლაც ხელფასზე იცხოვრა ამ კაცმა, რამდენი წელიც ითამაშა მილანში, ის ბანკში ერიცხებოდა მას მილიონი თუ რაღა. ეს რო დააგროვა ამან, პოლიტიკაში ფინანსებით შემოვიდა და მას მერე სუფულს აკეთებს. არაწესიერი გზით. არ გამაგონოთ, რომ კახი კალაძე პატიოსანად ცხოვრობს. ეს იქნება ინტელექტის არ მოიტყუოთ თავი რა. სანამ პოლიტიკაში შევიდოდა და კახი კალაძე პატიოსანი თავისი გარჯით, ფეხებით იშოვა ფული. მაგრამ ეს ფული რაში ჩადო? შესულიყო პოლიტიკაში და პოლიტიკა რა ჭირდება? რომ ფულს ფული უნდა მიემატოს, ფეხებით ხო აღარ გააკეთებ. ფულს თუ არ მიუმატე რა, მის დაიწრიტება. ფულის დაგროვებული ფული ხო იცი დენე თოვლივით არის. უნდა მიამატო, უნდა იტრიალოს ამან. ამიტომ ხან ენერგეტიკის მინისტრი იყო. ეხლა ყველაზე ფულის გასაკეთებელი საქართველოში იცით რომელი ადგილია? მერობა თბილისის. ჯო ადგილს გაყიდი, იმას გაყიდი, მიწა საბუთი გჭირდება, საბუთი. პატარა გადაფსმენ ნაკვეთი რო აიღო, ეგ უნდა მან მოქცეს, იცით თუ არა. მერე ამდენი სახლი რო წამოიჭიმა მანდა. ეს რა უფლოდ კეთება, მაგას დამაჯერებთ? და ამას ხროვასთან აქვს საქმე კრიმინალებთან და ფულის მაკეთებლებთან. და ვინმეც თუ გონია კახი კალაძე პატიოსანია, საწყალი გამოფხიზდი კუტა. და როცა ჩვენ შეგნებულად ეს ვიცით, აკი არც ბრაზობთ, არც ვღიზიანდები და გისარავკევართ. ამას ხვანაერ როგორ შეიძლება იყოს? როგორ შეიძლება კაცო ღმერთი არ აკწამოს და იცი რა არის ფული ჩენა გაქვს, გარეგნობა, ცოლი მე მოდელი ყავს, შვილები ბუჭულობენ, მანქანები მიდი ხარ, იშტი პატიოსანი ცხარ. გადაირევა კაცი რა. ხო გეუბნებით? ფეღბურთით მან შემოსავალი იყო სუფთა. მე ეს ფული საწაი იყო. ამას მნიშვნელობა სად გადაისროლეგ და რას ყიდულობ ამ ფულით? ამ ფულით იყიდე თანამდებობა, თორე ამ აქ ფულით იტალიაში რესტორანი რაღაცა, საქართველოში გასაგები ბიზნესი გაქვს. ეს ხო ბიზნესი არ არის, პოლიტიკა იყიდა ფულით ამან, პოლიტიკა. რითაც ფულს აკეთებს, ამოფარებული სხვებს აკეთებინებს. აბა ქაღალდებს კი არ გაიფორმებს. ასე რომ თავს ვერ მოვიტყუებთ, შემოკარგებოთ ვერაფერში და ნუ ვართ ბრიყვები. ქრისტიანი არასოდეს არ არის ბრიყვი. მან იცის დედამიწაზე რა არის ცხოვრება, ცოდვილი ბუნება, საიტკენე სულ ეწერია. თან პირველ რიგში რატო გვინდა იცის ა? ყველა სადღაც გვიწევს ცხოვრება ხო? მიკრო, მაკროში, ოჯახში, ოჯახის წრეში, მეზობლებში, ქვეყანაში. ჯო არიცნობდე ოჯახს ცხოვრობდე და ტყემაზე იჯდე, შვილი რასაკეთებს, ცხული რასაკეთებს? არიცოდე ქვეყანა სადაც ცხოვრობ, მაშინ განათლება რა არის? ჩემთვის პირველი ეს არის, რომ ოჯახი უნდა იცოდე მაჯისცემა რა ოჯახის. რა ხდება? თორე ოჯახი არავის არ აქვს, წმინდა ოჯახი არავის არ აქვს. წმინდა ოჯახი არ არსებობს. მითუმეტეს მრავალ სულიანი, ხარი დედა, ბებია, ბაბუა ვთქვათ, შვილი, შვილი, შვილი. შენი როლი რა არის ამ ოჯახში? რა, დაწვე, დაიძინო, ჭამო და წახვიდე? იგივე არის სახელმწიფო. სახელმწიფოში შენი როლი რა არის? კუჩი გასვლა? და არ გაინტერესებს შენი სახელმწიფო ქართველი რო ხარ, ენით, განათლებით, რა ისტორია აქვს, რა წარსული აქვს, რა საწვება და დღეს რა არის? და როგორ შეიძლება კაცმა თქვას მე პოლიტიკაში არ ვერევი? რანაირად ცხოვრობ და როგორ არერევი? რა იგულისხმება? კი არ განმიმარტავენ. არაფერი არ იცი რა ხდება მანდა და პოლიტიკაში. არჩევნებში წარამარა დაძანწალებ და როგორ არ მონაწილეობს ხალხი პოლიტიკაში? ის იგულისხმება რომ ნათელაშვილის პარტიაში არა ხარ. ასე ადამიანი პოლიტიკური ჰომო პოლიტიკოს არის ესეთი რამე ხო? ჰომო საპიენსი, ჰომო მორალეს. პლატონს პირდაპირ უწერია პოლიტიკური ცხოველი ადამიანი. სიცოცხლე ესე იგი პოლიტიკური. არისტოტელემაც ესე განმარტა. ასე რომ მოგეთხოვება, სადაც ცხოვრობთ მიმოიხედოთ. საცხოვრობ, ვინ არის ჩემთან? ცოლი მოიყვანე, ვინ არის შენი ცოლი? რითი სუნთქავს? აი რა მოძრავებს, სად მიდის, სად მოდის? ეს კონტროლი კი არ არის და ბოთეს როლში არავინ არ უნდა იყოს. ბოთეს როლში მოქალაქე გერქვას და ბოთე მოქალაქე იყო. აი ჩემთვის ეს გაუგებარია. მე მოქალაქე რო ვარ, მე მსიამოვნებს რომ ვარ ქვეყნის მოქალაქე. უნდა ვიცოდე ქვეყნის მაჯისჩემა. სანამდეც მე ტვინი გამწდება. ამაზე არსებობს ლიტერატურა. თვითონ ესენი გვეხვაწებიან, ისწავლეთ ისტორია, ისწავლეთ. მე ვისწავლო, იმიტომ რომ ვაქოს უფრაზე. ხომ უნდა გავიგო მე რა მონაწილეობა მივიღო ამ ქვეყანაში? კარგი, განუდგე თუ რა არის? არაფერი, სტიქიური ცხოვრებაა რა, ფორმალურად სახელმწიფო. საქართველოს სახელმწიფო ჯერ არ არის. ჩვენ ყოველთვის ვეხებით სახელმწიფოებს, აი ამერიკაზე, საქართველო ჯერ რა ვიცი, ეს არფელი არ არის რა, ხროვა არის რა, ხროვის ქვეყანა არის და მან არ ვიცი, მან როგორ უნდა იცხოვროს ადამიანი, ჩვენთვის წარმოუდგენელია, გარდა ქრისტიანებისა. ქრისტიანი უკვე ღმერთზეა ჩამოკიდებული და რახნასაბა ხო? მაგრამ თავს არ მოიტყუებს ქრისტიანი არანაირად, იმიტომ რომ მას არ ეშინია, თავს იტყუებს მშიშარა.
ქრისტიანს არ აშენებს რეალობას, რეალიზმის. არც აღშფოთება არის დამახასიათებელი ქრისტიანისთვის, რომ აღმოჩინო ბიძინა თურმე ქურდება, გაეღიმება. ციხეებში რაღაცებს არც ეს ქრისტიანს არ გაუკვირდება. ქრისტიანმა იცის უკვე სამხედრობა დაინახა, რა ხდება და გულგახეთქილი არ იქნება და ქრისტიანი მიტინგზე ვიღაცის დაფშტენაზე არ გავარდება. ვიღაცა სულელი დაგიფშტოს, გამოდით გარეთ ქუჩაში. არ გავა, გამორიცხულია. მით უმეტეს ნათელაშვილის დაძახებაზე, თარხანმოურუის დაძახებაზე და ვინც არ უნდა იყოს. ან ბიძინაზე ვიღაცა სულელი დაუბშტოს, მე რატო უნდა დავდგე იქა და უყურო ამ სულელს იქა იჭაჭება. ეს არის ჩვენი უბედურება, რა არავინ არაფერი რო არიცის. ხედვა თუ არ გამოიცვალა, მეგობრებო, არაფერი არ გამოვადა. ამიტომ არის აი რო დავიწყოთ ტრაბახი პატიოსნები და პატიოსანი მღვდელი 82-აზე კი არა დოქტრინაზეა ლაპარაკი. ხო გითხარი რომ დოქტრინა არის მიუღებელი და არა ადამიანები არის ან ადამიანს არ ვიხილავ მე. თუ ბევრს გაახურებს მივადგები ბულდოზერივით და დოქტრინასთან მაქვს საქმე ეს როგორ გადავაგდოთ ეს სატანური დოქტრინა და მერე ვილაპარაკოთ სხვა რამეზე და ახლა პატიოსანი მღვდელია და დიაკვანია და სტიხაროსანა ბერები არის და ბერითხებია ეს დააქცევს ქვეყანას და დააქცევსკენ მიდის აგერ ვნახავთ ეს წელი როგორი იქნება კიდე როგორც საქართველოს სახელმწიფოსთვის რაზნელი წელი იქნება ეს ავანახეთ როგორი არეულობა წავა ეს არ გაჩერდებიან ეს ძალები არ გაჩერდება ხო მანდ ახლა მაისიც მოვა აბა ვნახოთ აბა ეს ვაშინგტონი თუ არ წაახალისებს მან ჰომოსექსუალიტურ პარადს აგერ ნახავთ თუ არ დააფინანსებს მაგას ყვაფინანსებდა იგი მასე. აბა ახლა ჩვენ ერში მოთხოვნილება იყო ჰომოსექსუალიზმი ის მასიურად საქართველოს ისტორიაში მსგავსი არსად მინიშნებაც არ არის. ეგ მუსულმანებს ახასიათებთ ისე რომ იცოდეთ. მუსულმანური ქრისტიანული რელიგიის და ავა თუ კარგად ხომ მართმადებლობენ. ეს იმ თავითვე ძირში ეს მიუღებელი იყო ქართულ კულტურაში. მამაკაცისთვის. და არსად არ არის გადაკვრითაც არ არის რა. არც პოეზიაში შემხვედრია და ანტიკური სამყარო ვიცით როგორიც იყო ხო? ლიტერატურაში ეს არ. ქართულ ლიტერატურაში მე მინიშნებითაც ვერ ვიპოვე ვერსად. და ეს ყველაფერი არის გარედან შემოგდებული. და აყვა რა, ცოდვილი ბუნება ხო იცი რა, ახლა და გაფინანსებენ რაღაცა ზიან და არცელებენ ამ იმებს, ეგრე წოდებული ფსევდოინტელექტუალები რო არიან, ინია კაკაბაძე და ვიღაცები და აი სექსის თავისუფლება და მე რა და იმას ქალი ამას ქალი, აი ამას გააძლიერებენ, გააძლიერებენ. ისევ წამოყობს თავს ეგ ფულსაც გადმოუშხულებენ და შორს არ არის ის დრო საქართველოს და პარადს მთელი ეშხებით შეხვდება მოსახლეობა. იგივე მღვდლები ტაშის კურით შეხვდებიან. ნელელა მიდის ვაკითხენ. ამიტომ როცა ესეთი მდგომარეობაა, რა თქმა უნდა, როგორი პოზიცია უნდა დაიჭიროს. ქრისტიანმა ამას გვასწავლეს ღმერთი და ჩვენც ასე საქართველოს შეხა თავს ვერ შეუყრით რამდენი ქრისტიანია და არ ვიცით ჩვენ ხო, მაგრამ ის რა ხდება ოფიციალურ დონეზე, ეს ახლა ეს ქრისტიანობა კი არა. ეს ანანიზმი არის კაცო იქა აცერი პროტესტანტული მართმადებლური პროტესტანტობას რო დაარქვეს ქრისტიანობა ეს ჩემთვის არის მიუღებელი იმიტომ რომ მანდედან გადაწყვიტა კაცი 82-ე მართმადებლობაში აგა თუ არ იყო მის ფილიალი როგორ შეიძლება დიამეტრულად განსხვავებული იყოს და უცე პროტესტანტიზმიდან მიდიხარ მართლა ფილიალთან რატო უნდა იყო უიყო ძლიერი იმაში ორგანიზაცია სწორი გააკეთ ამ ხრივ თვითონ ამ აქტი ამ 82-ესი გამოსვლა პროტესტანტიზმიდან ნიშნავდა რომ მართმადებლის ფილიალიდან გადავიდა მართმადებლობაში რა უნდა ფილიალში ნაკლები დაფინანსება და საერთოდ არაფერი არ არის. მართლმადებლობა დაიყო ფილიალებად და პარტიებად, ნაწილებად. და დაარქვეს ისა ევანგელისტური სახარებისეული რწმენი, ისი არწმენი. ბიბლიაზე ვლაპარაკობ და ყველა სოფიანი ძაღლებივით გამომეკიდებიან. და თან ყველა თანამშრომლობს სამღვდელოებმა. ვერა თქმევინე პროტესტანტს მანდ. არა ძმაკაცი ყავს მღვდელი და არა აი მღვდელია. მე ყველაფერი ეს თვით პროტესტანტი მრელისგან გამიგია. რა რა კარგი მღვდელი არა ჩვენ აი მღვდელია და არა ჩვენ იცი ურთიერთობა კაი გვაქვს. გადასარე ვიცი რომ ეგრეა, იმიტომ რომ პროტესტანტიზმი მართლმადებლური პროტესტანტიზმი არის რა. დუბლშემადგენლობა არის მაგისი. არა ბიჭო და მაგ ქრისტეზია ლაპარაკი თუ რა, ლიცენზიას გასცემს სამღვდელოების ეპიცენტრი, შიოლაშვილი. შენ ქრისტეს იქადაგებ მან და ქრისტეს გააგებინებ ადამიანს და მაგის პარალელზე მართლმადებლობას გააკრიტიკებ? აბა პარალელზე თუ არ გავაკრიტიკებ, როგორ გავაგებინოთ ამის უპირატესობა? ამიტომ თვითმიზანი კი არ არის მართლმადებლობის კრიტიკა. ბიბლია და ქარცეცხში გატარება, აი ეს რას უპირისპირდება? აი ესე იგი, ქრისტე აკრიტიკებს მართლმადებლობას და არა რომელიმე პიროვნება. თუ კლუბი შექმენი რაღაცა, რა თქმა უნდა კონკურენციაა შენი მაგისი. ვინც რაღაცა კლუბ შექმნის ქრისტიანულს, მართლმადებლობა კონკურენცია როა, გინდა რომ ის ხალხი შენთან იყოს და ბევრი შემოსავალი. ეს სხვა რაღაცა არის. და თუ არ არის კლუბი შექმნილი და არ ახარ რაღაც ახალი სექტის შექმნელი, ის კონკურენტი კი არ არის შენი. ის არის სამხილებელი საშუალება რომ მოაშორო მოსახლეობას, გადაბნეულ, დაყურებულ მოსახლეობას როგორ იტანჯებიან.
და მოშორდი რა ჯოჯო რელიგიას რა თავისი ლოცვებით თუ თავში უნდა ურტყა ყველაზე რა ლოცვები და რის ლოცვები გესმის ჯერ რაზეა ლაპარაკი საჩხეს და იმსგავსა საქართველო ბოსელი არის თავიდან ბოლომდე ბოსელია და ეს სეკულარებიც რა დღეში არიან ნათელაშვილი რა ვიცი რა ეს ვითო დიდი რელიგიის ის იმყავდეს რა საპატრიარქოს დამცველი და პოლიტიკოსიდან არ გამიგია მე კრიტიკა ამ შავდელოების იმიტომ რომ თვითონაც ვიგინ დარები არიან აიმუნები არიან ისინი აქეთ ქურდობენ ისინი იქით ქურდობენ ისინი სულსაძრობენ მოსახლეობას ესენი ხორს ორივე გამტყავებლებიან ერთი ტყავსაძრობს მეორე სულსაძრობს დაგემშვიდობით კეთილი სურვილებით და ღმერთმა არ მოგვაკლოს ეს წმენა და გააძლიეროს წმენა იმისი რაც მან დაგვიტოვა მამამ ცის სახით და ჩვენცა ეს იმედი რო არ ქონდა შავათარი ჩვენი საქმე